დილა მშვიდობის ყველას ვიქოქებით გიორგობის თვის ბოლო კვირეულისკენ წარმატებები და ბარაკა საქართველოს და ყველა თქვენთაგანს. სოფლიო ბირჟებზე ამასობაში ნავთობის ფასი ახალ მინიმუმს უახლოვდება, საქართველოში კი ჯიუტად მაქსიმუმზეა. მასზე არც ლარი მოქმედებს, არც პლაცი და არც გიორგობისთვის წვიმებით. ნავთობის ფასი პარასკევს $60 ჩამოსდა, 50-საც მიუახლოვდა. სოფლიოს ანალიტიკოსები აანონსებენ ფასების კლებას 6 დეკემბრამდე. რას აპირებენ საქართველოში? არც არაფერს. ემზადებიან არჩევნებისთვის. ნავთობის ფასების კლების პარალელურად ფასებმა დაიკლო მსოფლიოს წამყვანი ტექ გიგანტი კომპანიების აქციებზე. აქ საქართველოს იდეაში შეუძლია მშვიდად იყოს. Amazon's, Facebook's, Alphabet's და Netflix ვაგლახ რომ არაფერი ესაქმება სამშობლოში. ქართველი მეფუტკრეები დახმარებას ითხოვენ. ისინი წერილს უგზავნიან მთავრობას და სთხოვენ დახმარებას მიზეზების დადგენაში. დასავლეთ საქართველოში მეფუტკრეების ოჯახების 25-30%-ია განადგურებული, ზარალი ზოგან 50%-ზე მეტია. რა კავშირშია ფუტკარი და ფაროსანა? დაგველოდეთ და გაიგებთ საქმიანები BMG-ზე. კობა გვენეტაძე მორალურ რისკზე საუბრობს ვალების განულების პროგრამის შეფასებისას და კიდევ ერთხელ ყველას გასაგონად ამბობს, რომ ეს ერთჯერადი აქცია და კარგი შანსი მოქალაქეებისთვის სუფთა ფურცლიდან დაიწყონ საკრედიტო ისტორიის შექმნა. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კი ორ სუბიექტ შორის გარიგებაზე აღნიშნავს ვალების განულებაზე საუბრისას და დეტალების გასაჯაროების უფლებასაც ფონდ ქართულს უტოვებს. მას შემდეგ რაც სიები დაზუსტება და გარიგება ფინალურ ეტაპზე გადავა. გვენეტაძემ განმარტა, რომ ამ სესხების დიდი ნაწილი ზარალში აღიარებული და ჩამოწერილია. ივანიშვილი საქართველოში 100 მილიონი ლარის დახარჯვას აპირებს ვალების განულებაზე. ამერიკაში კი ჯეფ ბეზოსი $100 მილიონ უსახკაროების დასახმარებლად გამოხობს. სხვაობა ორია, არა სამი. მოქმედება ხდება ამერიკაში, ხო, აქ ლარია და იქ დოლარი. იქ ვალებს არ ყიდულობს დისკონტით და ფულს კომპანიებს აძლევს პირდაპირ ბეზოსი და ხო, ჯეფ ბეზოსი მინიმუმ 25-ჯერ უფრო მდიდარია Forbes-ის ვერსიით, ვიდრე ივანიშვილი. აი ამასობაში 4 მიზეზით დამისახელებია, ხო და მოდი ახლა გადავიდეთ ორშაბათის პროლოგზე და დავიწყოთ კიდევაც. აი ესე დავასრულეთ წლევანდელი სეზონი ქართველმა მორაგბეებმა, რომლებმაც მთელი წლის განმავლობაში მოახერხეს და აი არაჩვეულებრივი დღესასწაულები მოგვიწვეს ჩვენს და მათ გულშემატკივრებს და ეს სიხარული თითქმის მთელი წლის განმავლობაში გრძელდებოდა. დაგვირგვინდა ავტორიტეტული სამოას დამარცხებით და ასე ვიყავით ვართ და იმედია ვიქნებით მუდამ ამაყნი ბრძოლაში, ბედნიერნი და გამორჩეულნი შრომაშიც. კიდევ ერთხელ გამარჯობა და ბედნიერი დღე ყველას. წარმატებული ორშაბათი და კვირეული. დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს ამ კვირაში საქართველო გამარჯვებული და ამაყი იქნება თავისი არჩევანით და გადაწყვეტილებებით. ამასობაში კი თემა 25 ნოემბრის საღამოს გუშინვე რუსულმა მხარემ 3 უკრაინულ გემს ქერჩის სრუტესთან ახლოს შავ ზღვაში ცეცხლი გაუხსნა, ხომალდებიც დააკავა. ინციდენტის შედეგად რუსეთის ცნობით 3 უკრაინელი მეზღვაური დაშავდა. ეხლა თქვენ პირდაპირ ეთერში უყურებთ ფაქტიურად კადრებს, თუ როგორ მოახდინეს პატრულირების გემის საშუალებით საბორნე უკრაინული გემის პირდაპირი ტორპედირება, ოღონდ გემის საშუალებით. უკრაინელი მეზღვაურები არის დაშავებული, კიევის ინფორმაციით სულ 6 კაცი, უკრაინული მხარის ცნობით 23 მეზღვაური რუსეთს ტყვედ ყავს აყვანილი. რუსეთის მიერ უკრაინული გემებისთვის ცეცხლის გახსნისა და მათი დაკავების შემდეგ უკრაინის პრეზიდენტმა პოროშენკომ
ღიად დაუჭირა მხარი სამხედრო კაბინეტის შეთავაზებას უკრაინაში საომარი მდგომარეობის გამოცხადების შესახებ. ამის თაობაზე ცნობილი გახდა საგანგებო სხდომის დასრულების შემდეგ, რომელიც გუშინ ღამით გაიმართა, თუმცა აღნიშნულს პარლამენტის მხარდაჭერას დასჭირდება. პოროშენკოს განცხადებით საომარი მდგომარეობა არ ნიშნავს ომის გამოცხადებას, თუმცა ეს ნაბიჯი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობას გააძლიერებს. ესეთი უმძიმესი ვითარება ჩამოყალიბდა უკრაინაში. ჩვენ მათ წარმატებას და გამძლეობას ვუსურვებთ. უბრუნდებით საქართველოს და ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან თემას, მსოფლიო ბირჟებზე ნავთობის ფასი კატასტროფულად იკლებს. ცხადია, ეს ჯერ არასახულა ქართველი ნავთობ იმპორტიორების მიერ შემოტანილი და გასაყიდად მზა პროდუქტებზე, თუ არ ჩავთვლით პარასკევის კომპანია გალფის აქციას, რომლებმაც უკვე დაიწყეს ფასის კლება. მოკლედ, მიუხედავად იმისა, რომ ლარმად დაიბრუნა შედარებით ძველი პოზიციები, დარწმუნებული ვარ, ეს კვირა საწოლზე კლების დასაწყისი იქნება საქართველოში, სადაც ერთადერთი არგუმენტი არსებობს ფასების არკლებისა. რა ვქნათ ბატონო, ძველ, ანუ მაღალ ფასებში გვაქვს ნაყიდიო. აქ უამრავი არგუმენტი მაქვს მათ მიმართ, რაც მათ სასარგებლოდ ნამდვილად არ მეტყველებს და მრბილად რომ თქვა საქმე ხშირად სპეკულაციურ ფასებთანაც გვაქვს, რომელიც მყისიერად რეაგირებს მხოლოდ გვარის გაუფასურებაზე, მაგრამ არ არის გამყარებაზე. მყისიერად რეაგირებს პლაცის ფასის კორექციაზე, გაძვირებისას. და ანუ მე შემდეგ უკვე ტყელ სიტყვებს და კომენტარებს ამზადებენ თავიანთი საკომუნიკაციო არხებით იმის ასახსნელად, თუ რა გამოუვა მდგომარეობაში ჩავარდნენ და როგორ მუშაობენ წაგებაზე ან ერთ არასრულ თეთრის მარჟაზე. მე მგონი ჯობს რომ ამ კომპანიებმა ადეკვატურად იმოქმედონ, ბაზრის ადეკვატურად, მოსახლეობა და თქვენი მომხმარებელი საკმაოდ განავრცელდა უკვე საიმისოდ რომ პლაცის ფასაც მიაგნოს. ისიც იცოდეს რომ ფიუჩერსული შესყიდვებით შეგიძლიათ. ის რომ ყიდულობთ უმეტესილად რუსეთში ნავთობპროდუქტებს, სადაც ფასი ტრადიციულად დაბალია. რომ შეგიძლიათ სავალუტო ჰეჯირებაც და ამასაც აკეთებთ, თუმცა მაინც ფას არ უკლებთ და წველით მომხმარებელს. მე მგონი რომ ფასებს უნდა მიხედოთ და იყოთ ადეკვატური ფასისა, რათა უბრალოდ ეს ყველაფერი უკან არ მორჩეს და ამ ინდუსტრიაში ბევრი რომ არაფერი შეცვლილა, ისევე როგორც მაგალითად რკინიგზაში. ეს ფაქტის სახეზეა და ზუსტად იგივეა, როგორც პირტან კიდურებიან სისხლიან 9 წელიწადში. 9 წელიწადს იყო. მაინც რა გახდა მსოფლიო ნავთობის ფასების ცვლილებების მიზეზები. ანალიტიკოსები მსოფლიოში ამის რამდენიმე მიზეზს ასახელებენ. ისტორიულ მაქსიმუმზეა მსოფლიოს 3 უმსხვილესი მწარმოებლის, შეერთებული შტატების, რუსეთის და საუდის არაბეთის ნავთობის მოპოვება. ისტორიულ მაქსიმუმზეა. კიდევ ერთ მიზეზად სხვათაშორის ბირჟებზე სპეკულაციურ ფასებს ასახელებენ, რომლებიც მაქსიმალურზე დახურეს, ანუ სპეკულანტებმა საფონდო ბირჟები დახურეს ეგრეთ წოდებული გრძელი მოთხოვნები ნავთობზე და მაქსიმალურად გაზარდეს მოკლე განაცხადები შესაბამის მოცულობებზე. მესამე მიზეზია ასევე საკმაოდ სკანდალური თემა, რომ საუდის არაბეთს ამ სიტუაციაში ფაქტიურად ტრამპის დაკრულზე ანგნებავთ დუდუგზე თუ გნებავთ სალამურზე უწევს აყოლა, რადგან ამერიკის პრეზიდენტი საეჭვოდ ზდუმს არაბეთის საუდელი მემკვიდრე პრინცის გარეულობაზე სტამბულში მოკლული რეპორტიორის ჯემალ ჰაშკაჯის მკვლელობაზე, ორთქლებაზე, ფაგამ სიტყვის პირდაპირ და გადატანითი მნიშვნელობით. ხო და უკრავს კიდეც, ახლა ტრამპიც უწონებს და ტვიტავს, რომ მადლობელია საუდის არაბეთის, მაგრამ ნავთობზე ფასმა კიდევ უნდა დაიწიოსო და საკუთარი თავის მადლიერი ის არის. ეს არის მიზეზები. ხო, მართლა, ამერიკელების დაანონსებული სანქციების მიუხედავად ირანულ ნავთობს კვლავ კარგი ფასის და შესაბამისი გასავალიც აქვს სოფლიოში და ეს არის კიდევ ერთი მიზეზი და რა არის? მოდი პროგნოზები, ვიდრე ხვალ ამ პროგნოზებს ჩვენი პარტნიორები გვეტყვიან, იგივე გალტენ ტაგარტიდან. ანალიტიკოსები მსოფლიოში ნავთობის ფასების კლებას ჯერ კიდევ 6 დეკემბრამდე ელიან. მინდა კიდევ ერთი თემა წამოვწიო, ფიქალის ნავთობი, რომელიც სწორედ რომ რევოლუციურ ცვლილებებს გამოიწვევს ამ ინდუსტრიაში და მსოფლიოს ეკონომიკურ თუ პოლიტიკურ დღის წესრიგში სულ უფრო იკრებს ძალებს და რასაც ვატყობ მისი, ანუ ფიქალის ნავთობის ამერიკელი მწარმოებლები არ აპირებენ გაჩერებას. აგვისტოში ამერიკაში ნავთობის მოპოვების მაჩვენებლები იყო მაქსიმალური. ანუ ფიქალის ნავთობის და მან ჯამში მთელ ბაზარს დამატებით 3 მილიონი ბარელი ნავთობი შესძინა, რაც არის კუვეიტის მოპოვების ტოლფასი.
რა დაკაჩა ნავთობწარმოებელმა კიდევ ამ პერიოდში და აქაური სტატისტიკაც გაგაოცებთ. ამერიკელების მოპოვება 16 მილიონი ბარელია, რაც რუსეთზე ან საუდის არაბეთზე გაცილებით მეტია. სხვადასხვა მიზეზების გამო მე ძალიან მიყვარს Forbes-ის კითხვა და ჩაუჯექი ამას წინათ ერთ-ერთი ტეხასელის ინტერვიუს და ასეთ რამეს უმბრნობს პატივცემული ფიქალის ნავთობის მოცულობებზე ჯერ სათხართო. ცუნამი და ამბები მერე ნახეთ ეს ჯერ მხოლოდ დასაწყისია ფიქალის ნავთობის მოპოვებებისა. და როგორ რეაგირებს ამაზე რუსეთი? ჯერჯერობით რაიმე ცვლილება 2019 წლის ბიუჯეტში ჩრდილოელ მეზობელთან შესული არ არის, თუმცა რაც რუსეთის ცენტრობანკის და მთავრობის შედარებით გონიერი წარმომადგენლების მოსაზრებები ამოვიკითხე, ისინი აპირებენ, რომ ყველა ბაზისური სცენარი დააკორექტირონ 50-55 დოლარის ფასზე ნავთობთან მიმართებაში. ნავთობის ფასების დაცემას არ მოუხდენია რუსულ რუბლზე, ტრადიციული ჩამოშლითი გავლენა, რუბლი ამ ეტაპზე უძლებს გამოწვევებს და ჩვენს მივყვებით და ვაკვირდებით სამეზობლოში მიმდინარე ამბებს. და ისევ საქართველოს, ჩვენ რა ვშვებით ამ დროს, რაც და ველით ბიუჯეტის 2019 წლის პროექტის გადახედულ ვერსიას, რომელსაც განიხილავს კომიტეტი და ველი დარჩება ბიუჯეტში ლარი დოლართან 2.7-ზე თუ დაკორექტირდება. ისე როგორც არის მაგალითად ეხლა ეს მნიშვნელოვანი გზავნილი იქნებოდა ბაზრისთვის ხო კიდე რა ვშვებით საქართველოში და არც არაფერს უმრავლესობა არჩევნებს ელის ხო და ღმერთმა ხელი მოგიმართოთ შეეცადეთ ზედმეტად არ დაიბინძუროთ სრულიად გაუგონარ წუმპეში არც გონება არც თავი არც ტვინები ცხადია ვისაც შერჩა ეს ტვინი ისინი მყავს მხედველობაში ყველა წარმატებებს გისურვებთ მარტო ნავთობზე არ მცირდება ფასები, სოფლიოს უმსხვილესი ტექნოლოგიური კომპანიების ხუთეულის საბაზრო ღირებულებები დაახლოებით 1 ტრილიონით არის შემცირებული, საუბარია Facebook-ზე, Amazon-ზე, Apple-ზე, Netflix-ზე და Google-ზე. დედა კომპანია Alphabet-ზეც Google-ის ბოლო 52 კვირის განმავლობაში კომპანიების ღირებულება შემდეგნაირად შეიცვალა, აგერ ხედავთ როგორც იქნა ყველაფერს სწორად და გამართულად ეკრანზე Facebook-ი 253 მილიარდი, 280 მილიარდი Amazon-ი, 253 Apple-ი, Netflix-ი 67 მილიონი, Alphabet-ი 164 მილიარდი. ახლა ხუთივე კომპანიის აქციების ფასი სამშაბათს ვაჭრობისას მკვეთრად დაეცა. ყველაზე მეტად აქციების ფასი Apple შეუმცირდა თითქმის 5%-ით. Forbes-ი წერდა, რომ ივლისიდან მოყოლებული Facebook-ის ღირებულება 40%-ით შემცირდა, სექტემბრიდან მოყოლებული კი Amazon-მა 26%-იანი კლება აჩვენა. მიუხედავად ამისა, პლანეტის ყველაზე მდიდარი ადამიანი, ჯეფ ბეზოსი, ამერიკაში უსახკაროთა დასახმარებლად, გადავიდეთ ბეზოსზე მეგობრებო, უსახკაროთა დასახმარებლად $100 მილიონ დახარჯავს. Forbes-ის ვერსიით ყველაზე დიდი საჯაროდ გამოცხადებული ქველმოქმედებაა ეს ყველაფერი ამ დროისთვის კონკრეტულად ბეზოსი 97.5 მილიონს გადაურიცხავს კომპანიებს, რომლებიც უსახკაროებს ეხმარებიან. თუმცა როგორც მილიარდერი ამბობს, ეს მხოლოდ დასაწყისია და ის ქველმოქმედებისთვის კიდევ 2 მილიარდის დახარჯვას გეგმავს, მათ შორის ჯეფ ბეზოსი გეგმავს გაჭირვებული ადამიანებისთვის სკოლაც ააშენოს. თითეული ორგანიზაცია, რომელიც სოციალურ დაუცველ მოსახლეზე ზრუნავს, ბეზოსისგან 2.5-3 მილიონს მიიღებს. გილოცავთ მჯერა, რომ ამ თანხას ნაყოფიერად დახარჯავთ, წერს ბეზოსი ბენეფიციარებს. ისე ჯეფ ბეზოსს რომ გაეგო UNICEF-ის დასკვნა 2017 წელს საქართველოზე. მერე ამას რა გარჩევები მოყვა როსტომ მეფის სასახლეში. მერე რომ გაეგო ვინ იყო როსტომ მეფე. მერე რომ გაეგო როგორ გადაყვა ამას საქართველოს მთავრობა და როგორ შევიდა UNICEF-ი და მისი კვლევები ქართულ პოლიტიკურ კალენდარში 100 მილიონს ჰალალად დააბიუჯეტებდა ოღონდ დოლარში საქართველოზე ყოველწლიურად სიღარიბე შესამცირებლად და UNICEF-ის სახელის სადიდებლად. $100 მილიონი უსახკაროებისთვის ამერიკაში ბეზოსი და $100 მილიონი ლარი საქართველოში ვალების განულების პროგრამაზე. ოღონდ ეს პროგრამა არც $1.5 და არც 100 მილიონი დაждდება. ეს ცალსახად კარგი პროგრამაა და რა დაждდება ეს ერთჯერადი აქცია. გვაცადეთ ბატონო, ვითვლით. უპასუხისმგებლობებს არ და ვერ დავემსგავსებით, რომ ამ ამბავს პლანეტარული მასშტაბის ისტორიული მოვლენა უწოდეს, ნუ იჩქარებთ, ბატონებო, ეს არის ცალსახად
კარგი ამბავი, მაგრამ ეს არის პოლიტიკური აქტი, რომელიც დროში კარგად დაემთხვა და თითქმის შეუძლებელია კანონით დაამტკიცო, რომ ეს არის მოქალაქეების წინასაარჩევნოდ მოსყიდვის მცდელობა თუ განზრახვა. ისე მე რომ მკითხო, როგორც Forbes-ის რედაქტორს ივანიშვილს, გაცილებით სერიოზული საქმეები აქვს გაკეთებული ამ ქვეყანაში, ვიდრე ეს ჩამოწერილი ვალების შეძენაა ფიქსირებული დისკონტით, რომელიც როგორც გითხარით, არც 1.5 მილიარდი იქნება თანხაში გამოხატული და არც 600,000 დებიტორი იქნება. ასე რომ, სხვა ეთერებში ოფიციალურ რესპონდენტებს შეგვიძლია დიბაირამონ და აი აქ კი მოემზადეთ და ისე მოგწამდით. 2018 წლის შემოდგომაზე დასავლეთ საქართველოში აღინიშნებოდა ფუტკრის ოჯახების მასობრივი დაღუპვა, განადგურდა ფუტკრის ოჯახების საერთო რაოდენობის 25-30%. ზოგ რეგიონებში ზარალმა 50-80%-საც მიაღწია. მეფუტკრეები გიორგობის თვეში საგანგებოდ ქუთაისში შეიკრიბნენ. წერილს გამოუგზავნეს დარგის მინისტრს ლევან დავითაშვილს, სადაც პრობლემის მიზეზების დადგენაში და მის მოგვარებაში დახმარებას ითხოვენ. მეფუტკრეების უდიდეს ნაწილს მიაჩნიათ, რომ ფუტკრის ოჯახების დაღუპვაში გარკვეული წვლილი მიუძღვის ფაროსანას წინააღმდეგ ჩატარებულ ღონისძიებებსაც, თუმცა დინჯი ქართველი მეფუტკრეები არ ჩქარობენ და სოფლის მეურნეობის მინისტრს შესაბამისი კომპეტენტური სპეციალისტების მივლინებას ან მოვლინებას თხოვენ, რომლებიც შეისწავლიან მდგომარეობას ადგილზე და მისცემენ ფერმერებს მათ ეჭვებზე კომპეტენტურ დასკვნებს. მათ შორის, რაც ამოვიკითხე მათ განცხადებაში, ქართველ მეფუტკრეებს მიაჩნიათ, რომ აზიური ფაროსანას წინააღმდეგ შეწამვლის სიხშირე ჯერადობა იყო გადაჭარბებული და ისინი უცხოელი ენტომოლოგების მეფუტკრეობის დარგში ჩართვასაც თხოვენ. თემის საქმის კურსში არიან ასევე საქართველოს სავაჭრო პალატა, მისი პრეზიდენტიც ნინო ჩიქოვანი, რომელიც გამოთქვა მზადყოფნას მონაწილეობა მიიღოს პალატის სახელით ამ ექსპერტების ჩამოყვანაში, რათა დადგინდეს, რატომ ექმნება პრობლემები ქართველ მეფუტკრეებს დასავლეთ საქართველოში. BMG მიყვება ამ თემას ყველა შესაბამის ჩართულ პირთან ერთად და ქართულ მეფუტკრეებს გამძლეობას და წარმატებებს უსურვებს. მადლობა თქვენ ესეთი შრომისთვის და თაფლისთვის, რომელიც ადრე თუქვიან საქართველოს ხელსოფლიოში დარწმუნებული ვარ გაუთქვამ სახელს. მეფუტკრეებისგან განსხვავებით კარგი ამბავი მაქვს სოფლის მეურნეობის კიდევ ერთი მიმართულებისთვის, მეღორეობისთვის. ბოლო დრომდე ვირუსოლოგებს ნაკლებად ჰქონდათ იმედი, რომ უახლოეს პერიოდში ღორის აფრიკული ჭირის საწინააღმდეგო ვაქცინა შეიქმნებოდა და იქნებოდა შესაძლებელი, მაგრამ ისინი შეცდნენ. მე რამდენი წელიწადია მსოფლიო მეღორეობის დარგზე ღორის აფრიკული ჭირი დამოკლეს מחვილივით კიდია და ნომერ პირველი პრობლემა, როგორც ჩანს, გვარდება, ვითარება უკეთესობისკენ იცვლება. ესპანელი მკვლევარები ამტკიცებენ, რომ აფრიკული ცხელების საწინააღმდეგო ვაქცინა შექმნილია და მადრიდის უნივერსიტეტში ჩატარებული ტესტირების შედეგები ძალიან დიდი იმედს იძლევაო. ვეტერინალური სკოლის ვირუსოლოგის ღორის აფრიკული ჭირის ლაბორატორიის დირექტორი, ესეთი პროფესორი არსებობს, ხოსე სანჩეს ვისკაინო, დარწმუნებული ვარ ზურაბ პავლიკაშვილი მასაც იცნობს. განმარტებით მრავალწლიანი კვლევები წარმატებული აღმოჩნდა და კარგი პროდუქტის ღორის აფრიკული ჭირის ვაქცინით შექმნით დასრულდა. ვაქცინა, როგორც პროფესორი ვარაუდობს, ბაზარზე 2 წელიწადში გამოჩნდება და იმედია 2019 წლის დადგომისთანავე ქართულ ფერმერებსაც უფრო დაზუსტებულ ინფორმაციას მივაწვდი ამ ვაქცინის ქმედით უნარიანობაზე. ის ბევრ პრობლემას მოხსნის, მათ შორის საქართველოს ფერმერებისთვისაც. ეხლა ისე მსოფლიო ამბებს მინდა 2 წუთი დაუბრუნდეთ, რამდენიმე თვის წინ გითხარით და აგერ შეგახსენებდით და ეხლა უკვე აგერ შანხაიში დაასრულეს 5 ვარსკვლავიანი სასტუმროს შიმაო ქიური ჰოთელ მშენებლობა და გაიხსნა კიდეც და იცით ეს საოცრება სად მდებარეობს, თუ გახსოვთ, მიტოვებულ სამრეწველო ქვაბულში. აი იქ არის გახსნილი, აქ მეორე მსოფლიო ომის დროს ნახშირს მოიპოვებდნენ, კარიერი ოფიციალურად დაიხურა 2000 წელს, მას შემდეგ რაც ჩინეთში ახალი წესები შემოიღოს გარემოს დაცვაზე და სასტუმროს ოპერატორმა მიწა ამ პროექტის რეალიზებისთვის შეიძინა 2006 წელს. მისი მშენებლობა 12 წელიწადს გაგრძელდა და მასში იყო ჩართული 5000-ზე მეტი დიზაინერი, მშენებელი, არქიტექტორი. კომპლექსი მდებარეობს 30 კილომეტრში შანხაის ჰიუნცაოს აეროპორტიდან და ძირითადი შენობა ამ კომპლექსისა სწორედ 18 სართულიანი სასტუმრო ინტერკონტინენტალ შანხაი ვანდერლენდია. მასში 336 ნომერია და დამსვენებლებს ყველანაირ გართობას თავაზობენ, მათ შორის კლდეზე ძრომასაც. ნომრის საშუალო ღირებულება $650, თუმცა არის $14,000 პაკეტიც და ნომერი.
კი ახლა ამდენის დახარჯვა შეძლებენ ის რჩეულები, ვისაც ამის სურვილი აქვს და შესაძლებლობა. კომპლექსის 2 სართული წყლის ქვეშ არის განთავსებული, სადაც ლუქსის ტიპის ოთახებია და იქ ფანჯრების მაგივრად აკვარიუმებია. პირდაპირ. აგეთი ამბებია შანხაიში. შანხაის ახალი ტურისტული კომპლექსის რა გითხრათ, მაგრამ არაჩვეულებრივი სასტუმრო პარაგრაფის სიახლოვეს იქ სადაც ბიზინა ივანიშვილმა ამის ყველა 100-წლოვანი ხე განათავსა, რომელიც დასავლეთ საქართველოში შეიძინა. სხვათა შორის იქაური ხეების ნაწილი უცხოეთშიც არის შეძენილი. და მაინც როგორ გამოიყურება შეკვეთილის დენდროპარკი ნაკრძალი, რომელიც ყველაზე ხმაურიანი ხეებით გაშენდა შეკვეთილის დენდროლოგიურ პარკზე. ვიდეო ვერსია გავრცელდა Facebook-ში. მადლობა ღმერთს, ესეც ფარული ჩანაწერი არ არის და იმედია სრულიად ვალიდურია. მოდი ვნახოთ როგორ გამოიყურება დენდროლოგიური პარკი, სადაც იმედია მალე ყველა შეგვეძლება შესვლა, დათვალიერება, დასვენება. ევროკავშირის ექსპერტთა მისია საქართველოს მოსახლეობის რეესტრის შექმნაში დაეხმარება. ბიზნეს ომბუდსმენის შესახებ კანონში კი ცვლილებები შედის. ტაქსების ლიცენზირებიდან ბიუჯეტში 10 თვეში გადახდilma თანხამ მილიონ 722,608 შეადგინა. ის როგორ მინდოდა რომ მილიონი ყოფილიყო. ამის შესაძლებლობა რო ჰქონდეს ესეთი შემოსავლიანი რო იყოს ეს თემა. წლის 9 თვეში მთავრობის სარეზერვო ფონდიდან 25,8 მილიონი ლარი ათვისებული, წლიური გეგმა კი 50 მილიონ ლარს შეადგენს. მთავრობის სარეზერვო ფონდიდან ათვისებული თანხების უმეტესობა იურიდიული, ფინანსური, საკონსულტაციო და სარეკლამო მომსახურების, ასევე საზოგადოებრივი აზრის კვლევის ხარჯებია. აქ მესამე ფანჯრად ალბათ უკვე შეძლებს რომ შემომიერთდეს ან მეორე ფანჯრად ან არა მესამე. კარგია. ანა, შენი ტექსტია, დილამშვიდობის. როგორ გზნობ თავს ამუშავებას დღეს? არაჩვეულებრივ კვირას ვიწყებთ, ძალიან საინტერესო დღეებით და რა თქმა უნდა საქმიანად ამუშავებასაც ძალიან საინტერესო ამბებით. და რაც შეეხება ინფორმაციას, რომლის გაცნობა ჩვენ დაიწყო მაყურებელთათვის, მე გავაგზავნებ და ჩავშლი. კერძოდ ამ ბიუჯეტის მონიტორის მიხედვით, გიორგი 9 თვეში ათვისებული თანხებიდან მიზნებზე მთლიანი მოცულობის 45,1% დაიხარჯა, რაც 11,2 მილიონი ლარია. თანხების 12,9%, ანუ 3,100,000 ლარი სხვა სპეციფიური ხარჯების დაფინანსებას მოხმარდა. 10,4%, ანუ 2,600,000 ლარი კი კულტურული, სპორტული, საერთაშორისო ტურიზმის ხელშეწყობის და სხვა მსგავსი ხარჯების დაფინანსებისთვის არის დახარჯული. 11,6%, ანუ 2,900,000 ლარი ინფრასტრუქტურული და სოციალური ტიპის ხარჯები არის. 9,1% კი ხარჯავი დაწესებულების შეუფერხებელი ფუნქციონირების ნაწილზე მოდის, საჯარო მომსახურებათა კვალიფიკაციის ამაღლების და მიმდინარე საჭიროების დაფინანსებაზე. თუ რაში დაიხარჯა დარჩენილი 11,2%, ანუ 2,800,000 ლარი, ეს საიდუმლოა. საბიუჯეტო კოდექსის მიხედვით საქართველოს პრეზიდენტის და საქართველოს მთავრობის სარეზერვო ფონდებიდან სახსრები გამოიყოფა სახელმწიფო ბიუჯეტით გაუთვალისწინებელი გადასახადების დასაფინანსებლად. ამასობაში ბიზნეს ომბუდსმენის შესახებ კანონში შედის ცვლილებები. კანონპროექტის მიხედვით საკონსტიტუციო სასამართლოსთან ერთად ბიზნეს ომბუდსმენის კომპენსაცია საერთო სასამართლო კომპეტენციას საერთო სასამართლოებში სასამართლო მეგობრის ფუნქციის შესრულებაც ემატება. მეორე ცვლილების მიხედვით კი ბიზნეს ომბუდსმენს ენიჭება უფლება ადმინისტრაციული ორგანოდან გამოითხოვოს საკუთარი მოვალეობების შესრულებისათვის საჭირო ინფორმაცია. ბიზნეს ომბუდსმენის შესახებ საქართველოს კანონის მიღებისას კანონმდებლობა ადმინისტრაციულ სამართალწარმოებებს
საწარმოებაში არ ითვალისწინებდა სასამართლოს მეგობრის ინსტიტუტს, რომლის შესახებაც ჩანაწერი ადმინისტრაციულ საპროცესო კოდექსს მოგვიანებით დაემატა. ნორმა ადმინისტრაციული ორგანოდან ინფორმაციის გამოთხოვასთან დაკავშირებით ბლანკეტურია, პრაქტიკაში კი პრობლემას ქმნის. კანონპროექტის განმარტებით ბარათში ასევე აღნიშნულია, რომ ჩანაწერში არსებული სიტყვა წყობა იძლევა მხოლოდ კანონით პირდაპირ გათვალისწინებული ორგანოებიდან ინფორმაციის გამოთხოვის შესაძლებლობას. თავის მხრივ კი ეს უკანასკნელი მხოლოდ საგადასახადო კოდექსშია გათვალისწინებული. მოკლედ იცვლება კანონში არსებული ბლანკეტური ნორმა და ნაცვლად კანონით პირდაპირ გათვალისწინებული შემთხვევისა ბიზნეს ომბუდსმენს ენიჭება ადმინისტრაციული ორგანოდან ინფორმაციის მიღების ზოგადი კომპეტენციაც. კანონი ასევე ითვალისწინებს ამგვარი კომპეტენციის ფარგლებში შეზღუდვას კანონმდებლობით პირდაპირ გათვალისწინებული შემთხვევებისას. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდმა მცხეთის გენგეგვის შემუშავებისათვის კონკურსი გამოაცხადა. იუნესკომ მცხეთის ისტორიული ძეგლები, ჯვრის მონასტერი, სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარი და სამთავრო მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების ნუსხაში შეიტანა და გარკვეული პერიოდის განმავლობაში მცხეთაში განაშენიანებაზე შეზღუდვები იყო დაწესებული. გენგეგმას რაც შეეხება კონკურსზე მონაწილეობის მსურველთა წინადადებების მიღება 21 დეკემბერს დასრულდება. ქუთაისი პოსტის ხონის ცენტრალური პოსტის ინფორმაციით ხონის ცენტრალურ ბულვარს რეაბილიტაცია ჩაუტარდება. ხონის მერიის ინფორმაციით სამუშაოებს რეგიონალური განვითარების ფონდი დააფინანსებს. სხვა ინფრასტრუქტურულ პროექტებთან ერთად ხონის ისტორიული ბულვარის რეაბილიტაციისათვის თანხის მოთხოვნა ფონდში უკვე გაგზავნილია. სამუშაოები კი 2019 წელს უნდა დაიწყოს. ხონის ცენტრში დასასვენებელი პარკი, რომელსაც ადგილობრივები ბულვარს უწოდებენ, მე-19 საუკუნის 40-იან წლებშია გაშენებული. ტაქსების ლიცენზირებიდან ბიუჯეტში 10 თვეში გადახდიდმა თანხა 1,722,608 ლარი შეადგინა. ტაქსით მომსახურების ნებართვის მიღება ნებისმიერ ფიზიკურ პირს შეუძლია, რომელსაც აქვს მართვის მოწმობა და სურს ანაზღაურების სანაცვლოდ მგზავრების გადაყვანა ავტოსატრანსპორტო საშუალებით, რომელსაც მძღოლი საავარძლის გარდა არაუმეტეს 8 დასაჯდომი ადგილი აქვს. დედაქალაქის ადმინისტრაციულ საზღვრებში მსუბუქი ავტომობილით ტაქსით გადაყვანის ნებართვა გაიცემა ერთჯერადად 1 წლის ვადით. მართვის მოწმობის პრაქტიკული გამოცდის რეალურ მოძრაობაში ჩაბარება კი 2019 წლის იანვრიდან აღარ დაინერგება და სისტემის ამოქმედება კიდევ რამდენიმე თვით გადავადდება. შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს ინფორმაციით პროექტისათვის განსაზღვრულ საგამოცდო მარშრუტების ნაწილზე მუშაობა დასრულებულია, თუმცა ნაწილზე ინფრასტრუქტურული სამუშაოები ჯერ მიმდინარეობს. ტექნოლოგიური პარკი თელავში გაიხსნა. თელავის ტექნოპარკი აღჭურვილია ყველა იმ მომსახურებით და სერვისით, რომელთაც საქართველოს სხვა ტექნოპარკების მომხმარებლები სარგებლობენ. ტექნოპარკის გახსნის ოფიციალურ ცერემონიალს პრემიერ-მინისტრის დაესწრო. თელავში ასევე განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრი, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე და ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი იმყოფებოდნენ სხვა ოფიციალურ პირებთან ერთად. ტექნოლოგიური პარკი ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტომ მსოფლიო ბანკის მიერ დაფინანსებული საქართველოს ეროვნული ინოვაციების ეკოსისტემის პროექტის ფარგლებში დააფინანსა. რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ინფორმაციით მუნიციპალური განვითარების ფონდი ინოვაციური ცენტრის ტექნოპარკის მშენებლობას კასპშიც იწყებს. კომპანია მემკვადრატი უძრავი ქონება სამშენებლო კოლეჯის კონსტრუქტორის გახსნის ცერემონია გამართა. პროექტის იდეა სამშენებლო სფეროს პროფესიონალი კადრების შევსების და დასაქმების ხელშეწყობას უკავშირდება. კონსტრუქტორი საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს და დეველოპერული კომპანია მემკვადრატი უძრავი ქონების საერთო პროექტი გახლავთ, რომლის სრული საინვესტიციო ღირებულებაც 3 მილიონი ლარია. 11 მოკლევადიანი პროფესიული პროგრამით კოლეჯი 600-მდე სერტიფიცირებულ სპეციალისტს, ხოლო სახელმწიფო პროგრამით კი დიპლომირებულ შრომის უსაფრთხოებისა და გარემოსდაცვითი ტექნოლოგიების სპეციალისტებს მოამზადებს ყოველწლიურად.
საქართველოს ასეთი ბევრი პროგრამა ჭირდება განვითარებისთვის კიდევ ძალიან ბევრი მდიდარი ქვეყნების ხსენებისას კი ყოველთვის ფიქრობ და ხშირად თანხმდებით კიდეც რომ იქაურ მოქალაქეებს მაღალი შემოსავლების და ცხოვრების ხარისხი აქვს. თუმცა ასეთ ქვეყნებში არსებობენ ისეთი მოქალაქეებიც, რომლებიც სიღარიბის ზღვარს ქვემოთ არიან და მათი რაოდენობა არც ისე მცირეა. ანუკა ჯოხაძე დღეს იმ მდიდარი ქვეყნების ათეულს გაგვაცნობს, სადაც მოსახლეობის გარკვეული ნაწილი სიღარიბეს ებრძვის. ანუკა დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის და ანა. ირლანდია ყველასთვის ცნობილია როგორც ერთ-ერთი მდიდარი ეკონომიკის მქონე ქვეყანა. აქ მოსახლეობის რაოდენობა დაახლოებით 4.840.000-ია. მთლიანი შიდა პროდუქტი კი ერთ სულ მოსახლეზე 67.335 ამერიკული დოლარი. ერთი შეხედვით ამ სახარბიელო რიცხვების მიღმა მოსახლეობის დაახლოებით 8.2% სიღარიბეს ებრძვის. ირლანდიის მოსახლეობის 10%-ს პოლონეთიდან, ლატვიიდან, ლიტვიდან, რუმინეთიდან, უკრაინიდან, რუსეთიდან, ჩინეთიდან, პაკისტანიდან, ფილიპინებიდან და ნიგერიიდან ჩამოსული მიგრანტები წარმოადგენენ. არაბეთის გაერთიანებული საამიროების შემთხვევაში კი მოსახლეობის რაოდენობა დაახლოებით 9.3 მილიონია, საიდანაც ეთნიკური არაბები ამ რაოდენობის მესამედს შეადგენენ. 11% კი მკვიდრი მოსახლეა. დანარჩენი ნაწილი კი ისეთ მიგრანტებზე მოდის, რომლებიც სახელმწიფოს დროებით მუშაობის მიზნით ეწვნენ. ანუ როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, არაბთა გაერთიანებულ საამიროებში საკმაოდ მაღალია სიღარიბის ზღვარს ქვემოთ მცხოვრე ადამიანების რაოდენობას. დაახლოებით თუ შეგვიძლია ეს მაჩვენებელიც დავასახელოთ. ანა სწორად აღნიშნა, ქვეყანაში სიღარიბის ზღვარს ქვემოთ მცხოვრები მოსახლეობის რაოდენობა მთლიანი მოსახლეობის დაახლოებით 19.5%-ია. დამეთანხმები, რომ ეს მაღალი მაჩვენებელია, ხოლო მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე 67.293 ამერიკული დოლარი. საუდის არაბეთთან ერთად რეიტინგში მოხვდა შვეიცარიაც, სადაც მოსახლეობის საერთო რაოდენობა დაახლოებით 8 მილიონია. მთლიანი შიდა პროდუქტი კი ერთ სულ მოსახლეზე 57.410 ამერიკული დოლარი. ბოლო მონაცემებით 8 მილიონიანი მოსახლეობის დაახლოებით 7% სიღარიბის ზღვარს ქვემოთაა. შედარებით მცირეა სიღარიბის მაჩვენებელი იმ ადამიანებში, რომლებიც მუშაობენ და ის ამ შემთხვევაში დაახლოებით 3.9%-ია. რეიტინგში ასევე მოხვდა ამერიკის შეერთებული შტატებიც, სადაც დაახლოებით 325 მილიონი ადამიანი ცხოვრობს. და დილა მშვიდობის ანა. დილა მშვიდობის გიორგი. როგორია სიღარიბე მაშინ შეერთებულ შტატებში, რახან ახსენე მომაკლდა ეს სტატისტიკა და იმედია შეგვივსებ. გიორგი, ამერიკის შეერთებული შტატების მოსახლეობის დაახლოებით 15% სიღარიბეს ებრძვის, ჯამური მოსახლეობის 8.8%-ია სიღარიბის ზღვარს მიღმა ასევე ნიდერლანდებშიც, აქ მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე 48.473 ამერიკული დოლარია. ამის მიუხედავად ქვეყანა მსოფლიოში ძლიერი ეკონომიკური მაჩვენებლებითაა ცნობილი, მაგრამ ექსპერტები მაინც ამბობენ, რომ ღარიბი მოსახლეობის რიცხვი წლიდან წლამდე იზრდება. დიდი წილი უჭირავს მოსახლეობის რაოდენობაში ასევე მიგრანტებსაც. შვედეთში ღარიბი მოსახლეობის რაოდენობა საერთო რიცხვოვნობის 15%-ია. 2017 წელს კი ეს სახელმწიფო იმ ქვეყნებს შორის მოხვდა, სადაც ყველაზე სწრაფად იზრდება ღარიბი მოსახლეობის რიცხვი. რეიტინგში ასევე მოხვდნენ ისეთი ქვეყნები, როგორებიცაა დანია, სიღარიბის 13.4%-იანი მაჩვენებლით, ეს მაჩვენებელი ავსტრიაში 3%-ია, გერმანიაში დაახლოებით 16%, ბელგიაში კი 15%. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ამ რეიტინგში არ განხილულა ახლო აღმოსავლეთის რამდენიმე ქვეყანა სიღარიბის ზღვარს ქვემოთ ყოფი მოსახლეობის ზუსტი რაოდენობრივი მონაცემების არარსებობის გამო. მადლობა ანუკას, ჩვენს მაყურებელს ვთხოვ რომ დაგველოდოს, სულ რამდენიმე წამში სავალუტო მიმოხილვით შემოგირდებით და შემდგომ უკვე ლევან თაღიაშვილის ჩაგვრთება ძალიან საინტერესო აწ უკვე ტრადიციული თემით. ეროვნული ბანკის ინფორმაციით მიმდინარე წლის ოქტომბერში საქართველოში მოქმედი ყველა კომერციული ბანკის წმინდა მოგებამ 103 მილიონი ლარი შეადგინა. რაც 66 მილიონი ლარით მეტია გასული წლის ოქტომბრის მაჩვენებელზე. ანუ ერთ თვეში 103 მილიონი ლარის მოგება მიმდინარე წლის ყოველთვიური მოგების რეკორდული მაჩვენებელიც არის. ოქტომბერში ბანკების შემოსავლებმა 379 მილიონი ლარი შეადგინა, საიდანაც 288 მილიონი წავიდა საპროცენტო შემოსავლებიდან, მიიღეს საპროცენტო შემოსავლებიდან, ხოლო 91 მილიონი ლარი კი არასაპროცენტო შემოსავლები იყო. 10 თვის ჯამში იანვარ-ოქტომბერში ბანკების მოგება 706 მილიონი ლარია, რაც 2017 წლის იანვარ-ოქტომბრის მოგებაზე 37 მილიონი ლარით მეტია. ეს დაახლოებით 5.5-6%-ია.
აი ესეთი ამბავია ბანკებზე და რა ხდება მსოფლიო ბირჟებზე. უფრო სწორად, როგორ პოზიციონირებენ კომპანიები, ქართული კომპანიები ლონდონის საფონდო ბირჟაზე და რამდენად მოქმედებს მათზე წინასაარჩევნო ვითარება საქართველოში და სრულიად აღვირახსნილი ანტიბიზნესური რიტორიკა, არანაკლები ბიზნესისთვის სრულიად მიუღებელი პერსონაჟების მონაწილეობით. ტრადიციულად ამ თემაზე გვყავს ლევან თაღიაშვილი, რომელიც ბევრ სიახლეს გვეტყვის, ლევან დილამშვიდობის. იმ კეთილი ვაჟაზაზაევიჩის არ იყოს, გითხარი ახლა რა ხდება ჩვენს ზევით და ჩვენს ქვევით. გისმენთ მოგადებით. დილამშვიდობისა. ჩვენ საქმიან მაყურებელს წარმატებულ დღეს და კვირაულს უსურვებს საფონდო ბირჟაზე სამწუხაროდ პირველი შემთხვევა არაა, როდესაც არც სავაჭრო სესიების და არც ეგრეთ წოდებული ფიქსინგის დროს გარიგება საერთოდ არ იდება. როგორც ჩანს, საარჩევნო ციებ-ცხელების პერიოდში კომპანიები ნაკლებად აქტიურობდნენ, რაც აქამდე იყო ბირჟა ზედმეტად დატვირთული, თუმცა კვირაში რამდენიმე გარიგება მაინც თვალსაჩინო იყო. ამიტომ გვიწევს პირდაპირ ლონდონის საფონდო ბირჟაზე გადასვლა, სადაც გალთენ თაგარდის მონაცემებით კვლავ დაიკლო ქართული კომპანიების აქციების ფასმა, გარდა საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფისა. საქართველოს ბანკის 309,000 აქციაზე მეტი გაიყიდა, დაახლოებით 5 მილიონ ფუნტად. თითქმის იდენტურ ფასად გასხვის და ჯორჯია კაპიტალის 386,000 აქცია. რაც შეეხება TBC ბანკს და საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფს, მათი გასხვისებული აქციების რაოდენობა შესაბამისად 107 და 170,000 შეადგინა. გარიგების ღირებულება კი 1,678,000 და 390,000 ფუნტ სტერლინგი იყო. გადავიდეთ კომპანიების ღირებულებაზე, როგორც ეკრანზე ხედავთ, ყველაზე ძვირად TBC ბანკია შეფასებული, მისი საბაზრო კაპიტალიზაცია 846 მილიონი ფუნტია. შემდეგ მოდის საქართველოს ბანკი 752 მილიონით, მაშინ როდესაც წინა კვირას ეს რიცხვი 774 მილიონი იყო. ჯორჯია კაპიტალის ღირებულება 445 მილიონია, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი კი 315 მილიონ ფუნტადაა შეფასებული. დაბრუნდეთ საქართველოში, ბირჟის ინდექსი JSX ოქტომბრის შემდეგ თითქმის არ შეცვლილა და ის 140 პუნქტს შეადგენს, რაც შეეხება საფონდო ბირჟის კაპიტალიზაციას, ამჟამად 31 ოქტომბრის მონაცემები გვაქვს, რომლის მიხედვითაც ეს რიცხვი 1,794 მილიონს შეადგენს. სავარაუდოდ მომდევნო მიმოხილვის დროს უკვე ახალ მონაცემებს მოგაწვით, თუმცა არ რაიმე სერიოზულ ცვლილებას ჰქონდეს ადგილი, გამომდინარე იქიდან, რომ მნიშვნელოვანი გარიგება ამ თვეში მხოლოდ ერთხელ დაიდო, ახალი ფასიანი ქაღალდები კი 6 სექტემბრის შემდეგ არ განთავსებულა საფონდო ბირჟაზე. გავიგეთ. ყველა მადლობა ლევან. მოდი გადავიდეთ ხა დავნახოთ როგორი ამინდიგოლის თელი კვირის განმავლობაში და დღეს განსაკუთრებულად გარემოს ეროვნულ სააგენტოს ინფორმაციას ანა მოგვაწვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი ცივი და ნოტიო ჰაერის მასებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით უღრუბლიანობის მომატება, თუმცა უმეტესად უნალექოთ ზოგან იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში იქნება 15 გრადუსი, ბათუმში, ქობულეთში და ქუთაისში 16 გრადუსი და უმეტესად უნალექოთ ჩაევლის დღე. ზუგდიდში დღის განმავლობაში მაქსიმუმ 15 გრადუსი დაფიქსირდება, ოზურგეთში 16, ოუნში 12, გორში 14 გრადუსი და ცხინვალში 13 გრადუსი. მარნეულში 12 გრადუსი იქნება, რუსთავში 14 და ახალციხეში 10 გრადუსი. ისევ როგორც ბორჯომში, ბაკურიანში მაქსიმუმ 7 გრადუსამდე გათბება ჰარი, ახალქალაქში 6 გრადუსი იქნება, სტეფანწმინდაში მხოლოდ 3, თელავში 11 და დედაქალაქს რაც შეეხება თბილისში დრო გამოშვებით უღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექოთ ჩაევლის დღე, ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი მაინც დაუბერავს, თუმცა ტემპერატურა მაქსიმუმ 13 გრადუსი არის ნავარაუდოვი. მადლობა ანას, ჩვენ ახლა გავდივართ რეკლამაზე, მანამდე კიდევ ერთხელ შეგიძლიათ ნახოთ თუ ვინ იქნებიან ჩვენი დღევანდელი სტუმრები, ვის უმასპინძლებთ, ასევე რა თემები გაიშლება. სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ უკვე კომპანია, კიდევ ერთი კომპანია, რომელიც TBC ბანკის ბიზნეს დაჯილდოებაში მონაწილეობს, კომპანია ეკოტური, და მისი მესვეურები, მმართველი პარტნიორები იქნებიან საქმიანი დილის პირველი სტუმრები. დაგველოდეთ. 26 ნოემბერს დილას საქმიანად იწყებენ გიორგი რაჯაბაშვილი, ზურა ჯავახიშვილი, გივი კალანდაძე, კრისტიან გესელი,
ირინა გორული, ელენე ბაქრაძე, ელენე ჩომახიძე და მისი სტუმარი ლაშა ნოდია. დილა საქმიანია ტელეპირველზე. ეკოტურიზმის განვითარებისათვის ერთი ასეთი კომპანია შეიქმნა ეკოტურს ჯორჯია, რომელიც ყოველკვირეულად მოგზაურებს სხვადასხვა ტურს თავაზობს. დაახლოებით 10 დღიანი ტურები, რომელსაც ეკოტურსი გვთავაზობს, არის ჩვეულებრივი სანახაობა. ტურის განმავლობაში კი შეგიძლიათ ისეთი ცხოველები და ფრინველებიც მოინახულოთ, როგორც არის დათვინგელი, არწივი, ორფი და ასე შემდეგ. მოკლედ, ჯერ ეკოტურ ჯორჯია უნდა გავიცნოთ და შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად ველურ ბუნებაში ვიმოგზაურებთ. ეკოტურის შექმნა მას შემდეგ გახდა საჭირო, როცა ბუნებაში დასვენებისა და ადამიანის მიერ ჯერ კიდევ ხელშეუხებელ ადგილებში მოგზაურობის მიმართ მასობრივი ინტერესი გაჩნდა. ზემო აჭარაში, სვანეთში, თუშეთში, ფშავ-ხევსურეთი, კახეთი, მოკლედ საქართველოს ყველა კუთხის ველურ ბუნებაში მოგზაურობას ეკოტურ ჯორჯია გვთავაზობს. მსოფლიოში 35 ბიომრავალფეროვნების ცხელი წერტილი არის. კავკასია კი როგორც ბიომრავალფეროვნებით ყველაზე გამორჩეული, ტურიზმის მოყვარულთა დიდ ინტერესსაც იწვევს. ეკოტურს საქართველოს ველური ბუნების მოყვარულებისა და ბუნების კონსერვაციონისტების მიერ არის დაფუძნებული. შექმნის მთავარი იდეა კი ბუნებაზე ნეგატიური ზეგავლენის თავიდან აცილება და ადგილობრივი მოსახლეობის ჩართულობა იყო. იმისთვის, რომ მაქსიმალური შემოსავალი დარჩეს საქართველოს მთიან რეგიონებს. ეკოტურს ჯორჯიას გუნდი უმეტესად პროფესიონალი ეკოლოგებისა და ზოოლოგებისაგან შედგება, რომელთაც ფრინველისა და ძუძუმწოვრების კვლევის და კონსერვაციის დიდხნიანი გამოცდილება აქვთ. ასევე პროფესიონალი ველური ბუნების ფოტოგრაფებიც არიან, რაზეც კადრიც მეტყველებს. გიდობას კი მწერალი, ბუნების მოყვარული ეთნოგრაფი გაგიწევთ, რაც კიდევ უფრო მრავალფეროვანს ხდის ტურებს. ეკოტურს ჯორჯია ბუნების მოყვარულ ტურისტებს 1-დან 10 დღემდე ტურებს თავაზობს, რომლის განმავლობაში ვიზიტორებს ექნებათ საშუალება ნახონ და გადაიღონ ისეთი სახეობის ფრინველები, როგორებიცაა კავკასიური როჭო, კავკასიური შურთხე, დიდი კოჭობა, წითელმუცელა, ბოლოცეცხლა, თისა და ბეკობის არწივები, სლავი, ორბი და სხვა. რა დაგვიტოვა სასაუბრო და ამას სწორედ ეკოტურსის მესვეურებთან გიორგი რაჯაბაშვილი და ზურაბ ჯავახიშვილი ვსტუმრობდნენ. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, დიმანშვიდობის. ის ადამიანები, ვინც თქვენ მოგაკითხავენ, მივხვდი, ვინ შეიძლება იყო, მაგრამ თქვენ რა კავშირი გქონდათ ეკოტურიზმთან აქამდე და რატომ გადაწყვეტეთ, რომ ეს ბიზნესად გექციეთ? მოდი აქედან დავიწყოთ. ესე იგი, ეკოტურიზმის შექმნის იდეა წამოვიდა იქიდან, რომ საქართველოს და კავკასია და კერძო საქართველოს არის 35 ცხელი წერტილი არსებობს ბიომრავალფეროვნების ესეთი მსოფლიოში მთელ დედამიწაზე, ასე ვთქვათ, გამოუკვეთილი მნიშვნელობის ცხელი წერტილი, ესეც 35 არის დედამიწაზე და ამ ცხელ წერტილთაგან ერთ-ერთი არის სწორედაც კავკასია, რაც გულისხმობს იმას, რომ აქ მრავალი სახეობის ნადირი და ფრინველი არის, ასე ვთქვათ, მცენარეები, ყველა სახეობის მოკლედ ბიომრავალფეროვნება, რაც საინტერესო არის ბუნების მოყვარულთათვის. ისინი საქართველოში ჩამოდიან, რათა ნახონ ეს ბუნება, ან გადაიღონ მათ შორის ყველაზე მოთხოვნადი ტურები ჩვენთან რაც არის ძირითადად ფრინველების ზედაკვირვება. ფრინველებიდან არის 400 სახეობის ფრინველი დაახლოებით საქართველოში გავრცელებული და ამ ფრინველებიდან ასე ვთქვათ არის რამოდენიმე 10-მდე ფრინველი, რომლის ნახვაც სხვაგან გაგიჭირდება სხვა ადგილას, ასე ვთქვათ. ხო, მეორის მხრიდან მე როგორც წარმომედგინა, თავიდან სანამ ამ თემაში გავარკვევოდით, ანუ აფრიკაში მოგზაურობა რაც მინახავს, როცა მიდიან და ხედავენ ჟირაფებს, სპილოებს და ასე შემდეგ, აქ ჩამოთვლილ გელი დათვი და ასე შემდეგ, რამდენად ასეთი მარტივი სანახავია საქართველოს ტყეებში და მაღალმთიანეთში, ანუ არა პროფესიონალი, რომელიც შეიარაღებული თვალით შეიძლება არ იყოს ამ ტურის მონაწილე, უბრალოდ ცხოველების სადმის სიყვარული კონდეს, დრო წავიდეს ტურში, ამდენ გარანტირებული არის, რომ ამ ყველა ცხოველს გადაეყრება. ნუ საკმაოდ ძნელია ისე საქართველოში ცხოველების ნახვა, ძუძუმწოვრები არიან საკმაოდ იმალებიან, ასე ვთქვათ, ველური, იმის გამო, რომ არის ხშირი შემთხვევები მათზე ნადირობის. მაგრამ ნუ ამ წლების განმავლობაში რაღაცნაირად გვაქვს ეს ინფორმაცია, როგორ უნდა სად შეიძლება მოვიძიოთ, რა ადგილებში რომ ნახოთ და ასე შემდეგ. ასევე ჩვენი ასე ვთქვათ ვიზიტორები, რომლებიც საქართველოში ჩამოდიან, შეიარაღებული არიან თავისი დურბინით, ტელესკოპით, მომზადებულები არიან რა ამისათვის, ამიტომ რაღაც დიდ მანძილზე ხდება ხშირად ამ ყველაფრის დაკვირვება.
საქართველოში რამდენი ადგილი გამოიკვეთა გიორგი ისეთი, რომელსაც თქვენ შეიძლება შესთავაზოთ დაინტერესებულ ვიზიტორებს? მთელი იდეაში კავკასიონის გასწვრივ ყველგან შეიძლება ამ ტურების მოწყობა, მაგრამ მანძილის და პერიოდების, სეზონების გათვალისწინებით 5-6-ია ძირითადი, მათ შორის არის ყაზბეგი, ძირითადად ეს ეროვნული პარკებს მოიცავს ხშირად, არის ვაშლოვანის ეროვნული პარკი, ჯავახეთის ეროვნული პარკი და შემოდგომის ტურების დროს გვიწევს ასევე ბათუმის ტერიტორიაზე და კოლხეთის დაბლობზე. ქართველები ხშირად არიან ხოლმე სტუმრები, იმიტომ რომ თქვენ ახსენებთ ჩამოდიან სტუმრები. აქვს ქართველებს ინტერესი? თითქმის არა, ქართველები თითქმის არ აქვს ასეთი ტურისტები ჩვენ. ძირითადად ჩვენი ტურისტები არიან რომელი ქვეყნებიდან არიან? ძირითადად არიან ბრიტანეთიდან, ყველაზე უფრო მეტად, მე არის სკანდინავიის ქვეყნები და ჰოლანდია და ასე ვთქვათ, ჩრდილო-დასავლეთ ევროპა. და შემდეგ უკვე სხვა ქვეყნები, ძირითადად ეს არის ევროპის ქვეყნები. ამერიკაში საკმაოდ გავრცელებული არის ეს ტურიზმი, ამ ტიპის ტურიზმი, უბრალოდ ჯერ ბაზრის ათვისება მიმდინარეობს, ასე ვთქვათ. ანუ ყველგან არის ამ ეკოტურიზმის სახელით ცნობილი, ხო? ზუსტად ესეთი მიმართულება. bird watching-ი ქვია, ან wildlife watching-ი ერთად არის ხშირად რა, ანუ ეგ მაინც დომინირებს, ხო? ხო, ანუ ეს არის, რასაც ვამბობთ, ხო, შემადგენელი ნაწილია ველურ ბუნებაზე დაკვირვების ტურების bird watching-ი. და უშუალოდ თქვენთან ჩამოდიან ამ შემთხვევაში ადამიანები, მიზანი აქვს სწორედ ამ მიმართ. თქვენ რა მიგიყვანეთ TBC-მდე, ბიზნესამდე და დაჯილდოებამდე? მივხვდი რომ სფეროში ერკვევით, თან კარგად ერკვევით, მაგრამ ბიზნესთან როგორ მიხვედით და მე გადაწყვეტეთ რომ ჩართულიყავით კონკურსში? მოკლედ ისე საქართველოში არ ვცდილობდით ხოლმე მაინც და მაინც პოპულარიზირებას, ასე ვთქვათ, იმის გამო რომ შემომყვანი ტურიზმით ვართ დაკავებული და ეხლა რაღაცნაირად დაგვაინტერესა ამ იმანთან რაღაც რა ვიცი, ვიფიქრეთ რომ განსხვავებული იყო, რასაც ვაკეთებდით. შეიძლება ქართველებსაც დააინტერესოთ. ნუ რაღაც ისეთი იყო, რა ვიცი, და კარგი იქნებოდა რომ აქაც რა ვიცი იყოს ცნობილი რა. მე მახსოვს აჭარაში სექტემბერში მგონი გადამფრენებელებთან დაკავშირებით დიდი მასშტაბური შეკრება და მთელი ამბავი. თქვენც იყავით დარწმუნებული რა წარმოდგენილები. აი, მაშინ ბევრი საუბარი მიმდინარეობდა რა გვჭირდება რომ ასეთი განვითარება მოხდეს. თქვენ რა გჭირდებათ, როცა ჩამოდიან თქვენთან სტუმრები? ყველაზე მეტად რა საჭიროებას ხედავთ სხვადასხვა მიმართულებით? სულ რამდენიმე ადგილი არისო თქვენ დაასახელეთ, მაგრამ რეალურად შეიძლება მეტის პოტენციალი არსებობს. რატომ ვერ ვითვისებთ მაშინ მეტს? ინფრასტრუქტურაა ერთი, რაც ჩვენ ვერ შევცვლით და სასტუმროები ეს რაღაც ხშირად გვიწევს შედარებით ველურ ადგილებში ყოფნა. და შესაბამისად უნდა იყოს რაღაც განთავსების საშუალება ან რესტორნის ან ეს ადამიანები არიან უმეტესობა ასაკოვანი დაახლოებით 50-ის ზევით, ასე ვთქვათ და რაღაც კომფორტს, მინიმალურ კომფორტს მაინც მოელიან. ესე კარავში დარჩენა და რაღაც არ არის და ნუ შესაბამისად, ხო, რაღაც ლიმიტირებულები ვართ რა, იმიტომ რომ რაღაც ბევრ ჯგუფს ერთ და იგივე ადგილას ვერ დატოვებ. არის ესეთი ადგილები რა, გვაქვს ახლაც. ზურა, გამარჯვების შემთხვევაში, რასაც გისურვებთ გულით და სულით, რა მიმართულებას აირჩევდით TBC-ის გაცხადებული ჯილდოებიდან? ამაზე თუ არის ნაფიქრი, რა შეიძლება იყოს? რაც გვიფიქრია პრინციპში. საიტის უფრო დიჯიტალი ხო ალბათ? რამე თუ ჩვენი უფრო გამყვანი მაინც შემოყვანი. დღეს როგორ გიკავშირდებიან? დღეს ვებსაიტი გვაქვს და ასევე არის რამოდენიმე ესეთი bird watching fairs ეძახიან, ანუ ტურიზმის ბაზრობა ჩვენი მიმართულებით, ასე ვთქვათ. და ამ ბაზრობაზე დავდივართ ხოლმე, ეგ მოვყარებთ ურთიერთობას ადგილობრივ კომპანიებთან, ბრიტანულ კომპანიასთან იქნება ეს თუ ჰოლანდიურთან თუ ასე შემდეგ, რომელი ქვეყანაც არის ჩვენი ბაზარი ძირითადად. და მათი მეშვეობით, ასე ვთქვათ, ვცდილობთ რომ გავიდეთ რამდენი წელია რაც ამ ბიზნესს აკეთებთ? ბიზნეს, ანუ ტურიზმი, ამ ტიპის ტურიზმით დაკავებულები ვართ ჩვენ უკვე პირველად მე მახსოვს 1998 წელს ვიყავით ასული 2003-დან 2003-დან ამოიქოხა როგორც ბიზნესი. ხო, როგორც ბიზნესი შეგაძლო მოთხოვნები და როგორც სპეციალისტებს იმ კონკრეტული მიმართულების მაგალითად ფრინველების შემთხვევაში და ასე შემდეგ გვიკავშირდებოდნენ ხოლმე უცხოელები, იმიტომ რომ ძალიან ინტერესი არის და ნუ ველური იყო ასე ვთქვათ ქვეყანა მაგ მიმართულებით და
ბევრი მიმართულებით. წარმატებები მეგობრებო, bird watching-ში წარმატებები თქვენ კიდე თქვენ დაგაკვირდებით და წარმატებებს ვისურვებთ TBC-ის ბიზნეს დაჯილდოებაზე, გიორგი რაჯებაშვილს, ეკოტურსის დამფუძნებელს და ზურაბ ჯავახიშვილს, რომელიც ასევე კომპანია ეკოტურსის დამფუძნებელი და მმართველი პარტნიორია გიორგისთან ერთად წარმატებებს ვისურვებთ, გავაცილებთ სტუმრებს და სულ მალე გიბრუნდებით ბიზნესამბებით. მეტროს მემანქანეების ხელფასები სავარაუდოდ 10%-ით გაიზრდება. დედაქალაქში თბილისის ღამის ეკონომიკის მთლად საერთაშორისო ფორუმი გაიმართება. ამასობაში ქობულეთში კი 40 მილიონი ლარის საინვესტიციო ღირებულების ახალი სასტუმრო კომპლექსი აშენდება. ეგეთი ამბებია, მაგრამ ეს არ არის კიდევ ყველაფერი. საქართველოში ელექტრომობილების იმპორტი იზრდება. მიმდინარე წლის 10 თვეში ქვეყანაში ჯამში 370 ელექტროძრავიანი ავტომობილი დაფიქსირდა, დარეგისტრირდა, დაფიქსირდა, მეტია დაფიქსირებული. გასულ წელს ჯამში 472, ხოლო 2016 წელს 33. ამასთან 2017 წელს მთლიანი ავტომობილების იმპორტში ელექტრომობილების წილმა 1.2% შეადგინა, ხოლო ჰიბრიდების წილმა 24%. შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებით საქართველოში ყველაზე პოპულარული მაინც Nissan Leaf-ია, როგორც ელექტრომობილი. ეგერ ხედავთ ყველაფერს გრაფიკზე. მხოლოდ მიმდინარე წელს მსგავსი მოდელის 295 ავტომობილი დარეგისტრირდა 2017 წლის დასაწყისიდან ოქტომბრის ბოლომდე პერიოდში საქართველოში კი 16 ტესლა ეს მოდელზე არის საუბარი დარეგისტრირდა, მათგან 13-ის რეგისტრაცია წელს განხორციელდა. ტესლას ელექტრომობილების უმეტესობა 2012-13 წლების გამოშვების არის. თუმცა წელს საქართველოში 2017 წლის 2 მოდელ ესის რეგისტრაციაც მოხდა, ჩემო ბატონო. 2018 წელს საქართველოში შემოსული ელექტრომობილების ტოპ 5-ეული ესეთთანერად გამოიყურება Nissan Leaf 295 ერთეული, Mitsubishi 14, Tesla 13, Hyundai 8, BMW ასევე 6. მე ყველანაირად მივესალმები ელექტრომობილებს და ვისურვებ, რომ ჰიბრიდი იყოს მინიმუმი, რითაც მომავალში გადავადგილდები და ჩავანაცვლებ ჩემს შავტუხა Toyota 200-ს. რომელზეც მე აგერ მე-7 წელიწადია პატიოსნად და ხმის ამოუღებლად მემსახურება შაბათ-კვირას. ყველას იმდენ შემოსავალს გისურვებთ, რომ მიოლად და სწრაფად შეიძინოთ ელექტრომობილები, მისი დამუხტვის და ექსპლუატაციის ხარჯებიც ასევე უპრობლემოდ გასციოთ. ხო, ეხლა კი ანალაპიაშვილთან გადავდივარ, ალავერც. მეტი არა, ეხლა ჩემი ტერი ამან სალგზელო შემოგთავაზოთ, მაგრამ აი ბიზნესის და ეკონომიკის ამბები ნამდვილად საუკეთესოდ გამოსდით, არაჩვეულებრივი პროფესიონალი და პარტნიორია ანა გისმენთ ყურადღებით. კიდევ ერთხელ წარმატებულ დღეს გისურვებ ჩვენს მაყურებელთან და მსმენელთან ერთად. რა თქმა უნდა, უერთდები კეთილსურვილებს დღევანდელ დღესთან დაკავშირებით და არ მგონია სადღეგრძელო უხდებოდეს ბიზნესზე ამბებს. მე მგონი ეს ჯობია, რომ საქმიანი დილის ეთერს და ჩვენს მაყურებლებს შევთავაზოთ. რაც შეეხება ამბებს, საკრებულოს საფინანსო საბიუჯეტო კომისიის თავმჯდომარე ირაკლი ზარქუა ამბობს, რომ მეტროს მემანქანეების ხელფასები სავარაუდოდ 10%-ით გაიზრდება. თბილისის მეტროს მემანქანეების ნაწილი ივნისში რამდენიმე დღით გაიფიცა და ისინი შრომის ანაზღაურების გაზრდას ითხოვდნენ. მერიასა და მემანქანეებს შორის შეთანხმება შედგა და მაშინ ითქვა, რომ ხელფასები 45%-ით ეტაპობრივად მოიმატებდა. თბილისის მეტროპოლიტენის მემანქანეები საათობრივი ანაზღაურების გაზრდას 2 აპრილიდან ითხოვდნენ. მერმა არაერთხელ თქვა, რომ მეტროპოლიტენის მემანქანეებს ხელფასებს მაშინ ვერ გაუზრდი და 4 ივნის კახაკალაძე მისცა აღნიშნა, რომ ხელფასების გასაჯაროების პარალელურად რომ ანაზღაურება პატრულის, მაშველის, მეხანძრის, სასწრაფო ბრიგადის თანამშრომლების ხელფასებს აღემატებოდა და გადახედვა შესაბამისად სახელმწიფო ანაზღაურების და მომავალი წლის ბიუჯეტში იქნებოდა გათვალისწინებული. რაც შეეხება სწორედ ეტაპობრივ ზრდას, პირველადი ზრდის მარჟა დაახლოებით 10%-იანია.
2019 წლის ბიუჯეტი შარშან წარმოდგენილ პირველად ვარიანტთან შედარებით 70 მილიონით, ხოლო დამტკიცებულთან 10 მილიონი ლარით არის გაზრდილი. ეს უკვე თბილისის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარის ბექა დავითულიანის სიტყვებია საკრებულოს ხდომის შემდეგ. ის აღნიშნავს, რომ დეპუტატებმა დედაქალაქის 2019 წლის ბიუჯეტის პირველადი პროექტი რეკომენდაციებით მერიას უკან უკვე გადაუგზავნეს და ამბობს, რომ თბილისის მერია ბიუჯეტის შესწორებულ ვარიანტს 10 დეკემბრამდე დაუბრუნებს დედაქალაქის საკრებულოს. რუსთავის ბიუჯეტის პროექტის მიხედვით კი 2019 წელს სხვადასხვა IP-ის თანამშრომლებისათვის ხელფასების გაზრდა დაგეგმილი. რუსთავის ინფორმაციით 2019 წლიდან ხელფასები 10-15%-ით გაიზრდება ბიბლიოთეკარებისათვის, მუზეუმის, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების ცენტრის და ჯანდაცვის სამსახურის თანამშრომლებისათვის. მერიის საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის ხელმძღვანელის მოვალეობის შემსრულებელი ლევან კავთიაშვილი აღნიშნავს, რომ ხელფასები მოემატება მხოლოდ იმ თანამშრომლებს, ვინც უკვე ჩამოთვლილ სამსახურებში მიზერულ ანაზღაურებას იღებდა. დედაქალაქის მერიის ღამის ეკონომიკის განვითარების პროექტის ფარგლებში კი თბილისის ღამის ეკონომიკის საერთაშორისო ფორუმია დაგეგმილი. 30 ნოემბერს და 1 დეკემბერს სასტუმრო რუმს ჰოტელ თბილისში ჩატარდება ეს ღონისძიება. ორგანიზატორების ინფორმაციით, ფორუმის ძირითადი მიზანი ღამის ეკონომიკის მდგრადი განვითარების პროცესში შემუშავებაა და ის, რომ შეიქმნას ფართო დიალოგის სტრატეგიის განვითარებას და სწორი მენეჯმენტის შემუშავებაში. ამ ღონისძიებაში მონაწილეობას როგორც ადგილობრივი, ისე საერთაშორისო ექსპერტები მიიღებენ. მათთან ერთად სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები აუდიტორიას თავიანთ გამოცდილებას მდგრადი ღამის ეკონომიკის განვითარების ნაწილში გაუზიარებენ. ფორუმი შეეხება ისეთ საკითხებს, როგორც არის მაგალითად უცნობი ადგილების გამოცოცხლება, ადგილობრივი კულტურის პოპულარიზაცია, მოქალაქეების კულტურულ ცხოვრებაში ჩართვა და კიდევ უფრო უსაფრთხო გარემოს შექმნა თბილისის განსხვავებული და ახალი კუთხით წარდგენა. ეკონომიკის სამინისტრო ჩოგბურთის ფედერაციას უსასყიდლო უზურპუქტის ხელშეკრულების მოქმედების ვადას 59 წლამდე უძრდის. საუბარია მძიური საჩოგბურთო კორტებზე, რომელიც 2015 წელს ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის ფარგლებში აშენდა. კომპლექსი 7 ღია და 4 დახურულ კორტს აერთიანებს, ტრიბუნა კი 800-მდე მაყურებელზეა გათვლილი. სპარსეთის ყურის ქვეყნებში საქართველოს შესახებ ცნობადობის გასაზრდელად ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ არაბთა გაერთიანებულ საემიროებში პრეზენტაცია გამართა. დუბაიში გამართულ შეხვედრაზე ტურიზმის ადმინისტრაციის საკონვენციო და საგამოფენო ბიურო წარმოადგენელი. ღონისძიება საქმიანი ტურიზმის სფეროში მოღვაწე სპარსეთის წარმომადგენელი ესწრებოდა. საკონვენციო და საგამოფენო ბიუროს თანამშრომლებმა არაბულ კომპანიებს საქართველოს ტურისტული პოტენციალი გააცნეს. ქობულეთში 40 მილიონი ლარის საინვესტიციო ღირებულების ახალი სასტუმრო კომპლექსი აშენდება. გასულ უქმეებზე კაფსულის სიმბოლური დოკუმენტის ხელმოწერის ცერემონია შედგა. წინასწარი ინფორმაციით, თანამედროვე სტანდარტების სასტუმრო კომპლექსში გამოსაღებელი ცენტრი, ღია და დახურული აუზი, საკონფერენციო დარბაზი, რესტორნები და კაფეები განთავსდება. სასტუმროში ასევე მოეწყობა რეკრეაციული ზონაც. მშენებლობის პროცესში 150 ადამიანი, ხოლო ოპერირებისას 70 მოქალაქე დასაქმდება. ახალ საინვესტიციო პროექტს შპს LR კომპანიის საერთაშორისო სტანდარტების და გარემოს დაცვითი პრინციპების გათვალისწინებით განახორციელებს. L&R კომპანია ჩეხურ-სლოვაკური საინვესტიციო კომპანია, რომელიც საქართველოში 2014 წლიდან ფუნქციონირებს. ბაიაზღვინე წარმოებას აფართოვებს. ბაია აბულაძის საოჯახო ღვინის საწარმო მზად არის. ამისათვის ამბობს BMG-სთან ახალგაზრდა მეღვინე. ახალი მარანი კი ოჯახს წარმადობის ორჯერ გაზრდის საშუალებას მისცემს და მომავალი წლიდან 10,000 ბოთლ ღვინოს დაამზადებენ. საწარმოში 90,000 ლარის ინვესტიცია ჩაიდოს, საიდანაც 70,000 ლარი არის შეღავათიანი აგროკრედიტი. აბულაძეების ღვინის მარანი ბაღდათის მუნიციპალიტეტში, სოფელ ოფჩაში მდებარეობს. ოჯახი ასორტიმენტის გაფართოვებასაც გეგმავს. ახალ პორტფელში კი 3 ახალ პროდუქტს დაამატებენ, მათ შორის სრულად ახალ პროდუქტს, ქრიალა ღვინოს და 2 სახეობის ღვინოს, ციცქას და ოჯალერს. აქამდე მარანში 5 სახეობის ღვინოს ამზადებდნენ. ღვინო ექსპორტზე ამერიკასა და ევროპაში იყიდება. ბოთლის ფასი კი უცხოურ დახლებზე $30.
ჯეო ნატურალსმა პროდუქციის საცალო ქსელში შეტანა დაიწყო. დამფუძნებელი ზურაბ ბაღდავაძე ამბობს, რომ ჯეო ნატურალსის მიერ დამზადებული სადილები კონსერვის სახით უახლოეს ერთ თვეში საქართველოს მასშტაბით თითქმის ყველა მსხვილ ქსელში გაიყიდება. ბაღდავაძე BMG-თან საუბრისას განმარტავს, რომ კომპანიამ პროდუქციის ასორტიმენტიც გაზარდა და 3 ახალი სადილის წარმოება დაიწყო. აქამდე ჯეო ნატურალსი 4 სახეობის სადილს ამზადებდა, რომელიც ტრადიციული ქართული კერძებია. პროდუქცია სადილის ბრენდით 400 გრამიანი ქილებით გაიყიდება და მისი ფასის სახეობების მიხედვით 4-დან 8 ლარამდეა. კომპანია M-კვადრატმა სამშენებლო კოლეჯი კონსტრუქტორი გახსნა ღონისძიებას M-კვადრატის ბიქი კონტრაქტების ადგილობრივი სახელმწიფო სტრუქტურებისა და მედიის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. პროექტის იდეა კი სამშენებლო სფეროს პროფესიონალი კადრების შევსების და დასაქმების ხელშეწყობას უკავშირდება. რა პროფესიების ათვისება იქნება შესაძლებელი კონსტრუქტორში და როდიდან დაიწყებენ სწავლას? დაინტერესებული პირები დეტალები მარიამ ადამიანს შეკრა სიუჟეტში. ზესტაფონმა ფეროს კვამთან ერთად უკვე დიდი ხანია გემრიელი ყავითაც გაითქვა სახელი. დღეს კი ახალი საგანმანათლებლო ფუნქციად შეითავსა და კომპანია M-კვადრატის სამშენებლო კოლეჯის კონსტრუქტორის გახსნას უმასპინძლა. 11 მოკლევადიანი პროფესიული პროგრამით კოლეჯი ყოველწლიურად 600-მდე სერტიფიცირებულ სპეციალისტს, ხოლო სახელმწიფო პროგრამით დიპლომირებულ შრომის უსაფრთხოებისა და გარემოს დაცვითი ტექნოლოგიების სპეციალისტებს მოამზადებს. კოლეჯი ახალგაზრდებს მისცემს საშუალებას შესაძლებლობების სწორი გზით მართონ და საკუთარი საქმის პროფესიონალებად ჩამოყალიბდნენ. პროგრამების ფარგლებში ის 600 სპეციალისტი, რომელიც მომზადება წლის განმავლობაში, ძირითადად M-კვადრატის ობიექტებზე დასაქმდება. ჩვენ მომავალი 5 წლის განმავლობაში ვაპირებთ დაახლოებით 2500 სამუშაო ადგილის შექმნას და ჩვენსავე პროექტებში გვჭირდება ეს ხალხი. სწავლა იქნება სრულად უფასო და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს ხალხი გაივლის როგორც თეორიულ, ასევე პრაქტიკულ ტრეინინგებს. პრაქტიკული ტრეინინგი იქნება როგორც ადგილზე, ასევე ჩვენს ობიექტებზე. ჩვენ გეგმავთ 10-ზე მეტი სასტუმრო ავაშენოთ მთელი საქართველოს მასშტაბით, სხვადასხვა რეგიონებში და შესაბამისად რომ მოხდეს ხარისხობრივი მშენებლობა და არ მოხდეს ის რომ სპეციალისტების პრობლემა შეიქმნეს, ჩვენ წინასწარ განსაზღვრეთ ეს და ამ პროგრამას ვიწყებთ თებერვლიდან. სამშენებლო კოლეჯი, რომელიც 2019 წლიდან პირველ ნაკადს მიიღებს M-კვადრატის კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობის პროექტია, რომელიც საგანმანათლებლო მიმართულების გაძლიერებით სამშენებლო სფეროს განვითარების გარდა მნიშვნელოვანია ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმების კუთხითაც. სწავლის შემდეგ კი კომპანია M-კვადრატი 50-მდე აკადემიურ და 30-მდე ადმინისტრაციულ კადრსაც დაასაქმებს. პარტნიორობა სახელმწიფოსა და კერძო სექტორს შორის შედგა და ეს პროექტი არის ცოცხალი მაგალითი და საუკეთესო მაგალითი კერძო საჯარო პარტნიორობის და მე ვფიქრობ, რომ მსგავსი პროექტები რეგიონში ხელშეუწყობს დასაქმებას მომავალში და ამ სექტორში ასევე პროფესიულად მომზადებას კადრების, რომელიც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ განვითარდეს სამშენებლო სექტორი და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს ასევე, რომ სხვადასხვა სექტორში მოხდება მსგავსი ინიციატივები ინიცირება კერძო სექტორისგან. კონსტრუქტორი საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროსა და დეველოპერული კომპანია M-კვადრატი უძრავი ქონების საერთო პროექტია, რომლის სრული საინვესტიციო ღირებულებამ 3 მილიონი ლარი შეადგინა. საქმების მხრივ ეს არის წყარო იმისა, რომ უზრუნველყოფილი იყვნენ ადამიანები სერტიფიცირებით, შესაბამისი კვალიფიკაციებით იმისთვის, რომ შემდგომ ბიზნესმა ეს ადამიანები დაასაქმონ. მე მიხარია, რომ სწორედ განათლების სამინისტროსა და M-კვადრატის ერთობლივი პროექტი დღესა ესეთი წარმატებული სახით გაიხსნა და იმერეთში და არა მხოლოდ შეიქმნა ხაბი რეალურად, რომელიც უზრუნველყოფს მომავალში სამშენებლო და არა მხოლოდ მიმართულებით შესაბამისი კვალიფიკაციის ადამიანების გამოშვებას. კონსტრუქტორმა პირველი სტუმრები უკვე მიიღო, მათ შორის იყვნენ M-კვადრატის ბანკ კონსტრაქშენის ადგილობრივი სახელმწიფო სტრუქტურებისა და მედიის წარმომადგენლები. სტუდენტებისათვის კი კოლეჯის კარი მომდევნო წლის თებერვალში გაიღება.
ჯერჯერობით ნარჩენების სეპარაცია სრულად ადამიანის კეთილნებაზე და მოქალაქეობრივ პასუხისმგებლობაზეა დამოკიდებული, თუმცა 2019 წლიდან ნარჩენების დახარისხება სავალდებულო იქნება BMG-ის მაყურებელმა და მკითხველმა იცის ეს თემა. 2014 წელს დამტკიცდა საქართველოს კანონი ნარჩენების მართვის კოდექსზეა საუბარი, რომელიც შესაბამისობაში ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების მოთხოვნებთან კოდექსის თანახმად 2019 წლიდან კი ქვეყნის ყველა მუნიციპალიტეტმა უნდა უზრუნველყოს მუნიციპალური ნარჩენების სეპარირებული შეგროვების სისტემების ეტაპობრივი დანერგვა და მისი ცხადია გამართული ფუნქციონირებას. პირად პასუხისმგებლობასთან ერთად მნიშვნელოვანია ამ ნაწილში ბიზნესის ჩართულობას და პასუხისმგებლობას, რომელსაც საკუთარი საქმიანობის კანონთან თავსებადობისთვის მერწმუნეთ საკმაოდ ხარჯიანი და მასშტაბური გადალაგება სჭირდება. ჩვენთან სტუმარია, იგი გახლავთ გივი კალანდაძე, იგი IP ჯორჯია პლასის თავმჯდომარე გახლავთ. მე მას მივესალმები დიდი გამარჯვებისთვის. მოდი ჯერ პირველ რიგში ვისაუბროთ ჯორჯია პლასზე, ანუ რა ტიპის ორგანიზაცია, როდის შეიქმნა და ეჭვი მაქვს რომ მიზნებზე რო გადახვალთ, იქ უკვე გამოიკვეთება კარგი გახურება უკვე ჩვენს ძირითად თავარ თემაზე. ალბათ მოწვევისთვის დილა მშვიდობის უყველას ჯორჯია პლასი დაარსდა 2018 წლის აპრილის ბოლოს. ეს გახლავთ არაკომერციული, არამომგებიანი ორგანიზაცია, რომელსაც გააჩნია ერთი მოვალეობა, ეს გახლავთ წარმოების გაფართოებული ვალდებულება. წარმოების გაფართოებული ვალდებულება, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ძალაში შესული ნარჩენების მართვის კოდექსიდან გამომდინარე, ეკისრებათ იმ კომპანიებს, რომელთა პროდუქციის ბაზარზე გატანის შედეგად წარმოიშვება ნარჩენი. და ასე რომ ვთქვათ, ევროპული პრინციპებიდან გამომდინარე, ყველა მეწარმეს ექნება ვალდებულება კანონის მიხედვით, რომ ბაზარზე გამოტანილი თავიანთი პროდუქტიდან წარმოქმნილი ნარჩენების საციცოცხლო ციკლზე იყვნენ პასუხისმგებლები. შეგიძლიათ თუ არა თქვენც დამიდასტუროთ პროლოგში ჩემს მიერ გაჟღერებული, რომ ჯერ კიდევ 2014 წელს მიღებული ეს კოდექსი არის სრულ შესაბამისობაში ევროკავშირის მოთხოვნებთან და აქ რაიმე ტიპის საკანონმდებლო ცვლილება ბატონგივი საჭიროებს აი ამ კუთხით ოღონდ ცხადია ასოცირების ხელშეკრულებასთან დაკავშირებით არ საჭიროებს ჩვენ და ეს არის სრულ შესაბამისობაში და ევროპელებმა ეს დაადასტურეს. კი ბატონო, მე უნდა ვთქვა რომ გარემოდაცვითი პაკეტი, როდესაც მზადდებოდა ევროკავშირის ხელშეკრულება, ასოცირების ხელშეკრულება ერთ-ერთი წარმატებული იყო საქართველოს მხრიდან. და ყოველთვის აღიარებული იყო. ყოველთვის აღიარებული როგორც ევროპული პრინციპების მატარებელი და გამტარებელი. კარგი, მაშინ ესეთი კითხვა. ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ორ კითხვას ვაერთიანებ ერთში, 2014 წელს მიღებული ესეთი კანონი. დღეს 2019 წლის მიჯნაზე ვართ. თქვენ შარშან მაინც შექმნით ასოციაცია. კანონის თანახმად. და ესეც კანონის მოთხოვნა. დიახ, ისევე კანონის მოთხოვნა. გახლავთ ნარჩენების მართვის კოდექსში გახლავთ თავი მიძღვნილი წარმოების გაფართოებული ვალდებულებასთან. ეს ინგლისურად აბრევიატურა გახლავთ EPR. Extended Producer Responsibility. ნიშნავს იმას, რომ აქამდე რაც წარმოებულებს ვალდებულები გააჩნდათ, კიდევ დაემატა ვალდებულება, გაფართოვდა მათი ვალდებულება, ესე იგი გარემოსთან დაკავშირებით ისინი უფრო მეტად ზრუნველები უნდა გახდნენ. ამიტომ დაერქვა მას გაფართოებული ვალდებულება. იქ ერთ-ერთი დებულება ამბობს, რომ წარმოებული ვალდებულია ან ინდივიდუალურად მოაბას თავი ამას ყველაფერს, ან კოლექტიური სახით. გაერთიანების, მეწარმეთა გაერთიანების დაარსებით. ასე რომ რამდენიმე მსხვილმა საყად მოაზროვნდა მეწარმემ უკვე დაარსეს ეს არასამთავრობო, არამომგებიანი, არაკომერციული ორგანიზაცია, რომელსაც ჯორჯია პლასი ქვია. თუმცა მეორე მხრივ ამ IP-ის დანიშნულება არის იმ უპასუხისმგებლობების გამოღვიძება და დროულად ჩართვა ამ ყველაფერში, რათა მათ გაუღვივდეთ კანონით გათვალისწინებული ვალდებულებებიც. ამიტომ ჩემი შემდეგი კითხვა არის გავიგე კანონის მოთხოვნა რო იყო ამ ასოციაციის და ბიზნეს გაერთიანების შექმნა, მაგრამ რამდენად მზად არის ბიზნესი და რამდენად მომზადებული შეხვდა მიუხედავად იმისა, ბატონგივი, რომ ჯერ კიდევ 5 წლის წინ ეს კოდექსი არსებობდა. თუ მართვის მოწმობებს ბოლო 10 წუთში რო ცვლიან და რიგი რო დგება კილომეტრნახევრიანი, მაგ დღეში ვართ. კითხვა მე მგონი დროულია და მე მგონი საინტერესო. უნდა ვთქვათ, რომ თვით
ნარჩენების მართვის სტრატეგიაში, რომელიც ასევე რამდენიმე წლის წინ დამტკიცდა საქართველოს მთავრობის მიერ, იქ წერია, რომ ერთ-ერთი დებულება გახლავთ მოთხოვნა, რომ სხვილი მწარმოებლებთან უნდა დაიწყოს მთავრობამ, სახელმწიფომ კონსულტაციები. სხვილი წარმოებლები გავერთიანდით, რამდენიმე სხვილი წარმოებლი გავერთიანდით. ყველა არა, სამწუხაროდ სხვადასხვა მიზეზის და გამო. მე მგონი ბევრმა არ იცის, რომ ამგვარი დებულება არსებობს ამის თანამშრომლობან კანონში, რომელსაც შეუძლია საკმაოდ დადებითი მუხტის შემოტანა და ასევე ძალიან რთული სიტუაციის შექმნა ყველა მეწარმისთვის თუ არ მოვედით კანონმდებლობასთან შესაბამისობაში. მე ესე ვიცი, რომ ალბათ ისევ ევროკავშირის სტანდარტების მიხედვით დაიგეგმება საკმაოდ მკაცრი სანქციები მასთან შესაბამისობაში მოსვლის შემთხვევაში. იმიტომ ეს გამოცდილება საერთაშორისო რაც გვაჩვენებს რეალობა. იმის გათვალისწინებთ, რომ ყველა კომპანია არ არის არც ამ გაერთიანებაში და ყველას პოზიციის ეხლა 4 დამფუძნებელი 2 შემოგვიერთდა. ერთი ფიქრობს ისევე შემოერთებას, იმიტომ რომ უკვე კონსულტაციები ქონდა. თქვენ ორი შესაძლო განვითარება ახსენეთ. ფაქტი არის, რომ ევროკავშირის ეს სტანდარტი ქვეყნისთვის კარგია, კარგი შედეგებისთვის არის ის გაკეთებული, რომ არ უნდა იყოს მრავალი კუთხით კარგია. ზუსტად ერთი წლის შემდეგ ჩვენ ამ სტუდიაში სავარაუდოდ დიდი ალბათობით გვექნება დრო, როდესაც ვიტყვით, რომ ერთი თვე დაგვრჩა თქვენ ან სხვა კომპანიები და ამ ერთ თვეს რა უნდა მოვასწროთ. რა რეალობას ხედავთ თქვენ? ეს ერთი წელი ვიდრე შესრულდება, ამ ერთ წელში რა რისკები არსებობს, რისი გაკეთება არის საჭირო, რომ ერთი წლის თავზე ამ სტუდიაში როგორც ბევრ სხვა თემაზე არ მოხდეს, დასხდნენ კომპანიები თუ სახელმწიფოს წარმომადგენლები, რომელსაც აღსრულება და მონიტორინგი ევალება და თქვენ რომ ჩვენ ვერ ვასწრებთ უბრალოდ ერთ თვეში. ხო, პასუხისმგებლიანი ბიზნესისთვის ხო საკმარისზე მეტი დრო იყო რეალურად ბატონგივი ეს წლები. 2014-დან ვიდრე დღემდე, 2014-დან კი ბატონო, თუნდაც 2018-მდე ვიდრე შეიქმნებოდა. იყო თუ არა ეს საკმარისი დრო და რამდენად მისაღები იქნება ვინცობაა და ვიღაცებმა თქვეს, რომ გადავიტანოთ როგორც იძახიან უმეტესობა. არა, ვიღაცებს შეიძლება იყოს მათ შორის სახელმწიფო, რომელიც ამბობს, რომ მე ვერ უზრუნველყოფ, ან ვერ შეასრულებ. აგერ მოვუსმინოთ, ამიტომ გივის მოსაზრებას. მე მგონი საკმარისი დრო იყო იმისთვის, რომ ყველას გაეგო ამგვარი კანონის არსებობის შესახებ და კანონში სპეციალურად მიძღვნილი მუხლის შესახებ, გაწერილი ნორმებით და მოთხოვნებით. ეხლა ვართ იმ ეტაპზე, რომ გარემოსა და ბუნებრივი რესურსების და სოფლის მეურნეობის სამინისტრო ეკონომიკის და მდგრადი სამინისტროსთან ერთად შეიმუშავებენ დებულებებს სხვადასხვა ნარჩენების ტიპებისთან დაკავშირებით წარმოების გაფართოებულ ვალდებულებას, რომელიც არეგულირებს. თუმცა ჩვენ ეს დებულება ჯერ არ გვინახია სამწუხაროდ. ისევ კანონის მიხედვით ეს დებულებები ძალდაცვნა შევიდეს 2018 წლის ბოლოსთვის. გაისად არა, ეხლა 2018 წლის ბოლოსთვის უკვე ამოქმედდეს ბატონო. უნდა ამოქმედდეს და 2019 წლის ბოლოსთვის წარმოებლებს უნდა ქონდეთ უკვე შესაძლებლობა გამართული სისტემა იმისა, რომ მე და თქვენ დილას უკვე სახში დახარისხებული ნარჩენები ჩამოვიტანეთ ზოზოში სპეციალურად მოწყობილ ურნებში, ისევე დავახარისხოთ, რომ შემდგომ ოპერატორებმა მას კარგით, ეხლა რეალობას ვიყოთ ნაბიჯნაბიჯ. იმის გათვალისწინებით, რომ სულ რამდენიმე დღის წინ ისაუბრეს, მხოლოდ დედაქალაქზე იყო საუბარი, ბათუმში რამდენიმე თვით ადრე მოხდა ამ სეპარირების თემაზე, თქვა თუ განსხვავებული ურნების დამონტაჟება, თბილისში ეხლა დაიწყო და სულ რამდენიმე წერტილია ეს, როდესაც განსხვავებული ურნა არის, რომელიც თავის მხრივ გულისხმობს იმას, რომ ნაგვის გადაყრა უნდა ხდებოდეს შერჩევით. ბიზნეს კიდევ სხვა რეალობა უდგას. რა რეალობა ეს და ამ დებულების დაახლოებითი შინაარსი თუ მაინც ისინი თქვენ ამბობთ რომ არ იცით. არა და ერთ თვეში ეს დებულება უკვე ძალაში უნდა იყოს და მოქმედებოდა. ეს მხრივ საუბრის დასაწყისში ახსენეთ რომ ვალდებულება არსებობს მათ შორის ჩანაწერის რომ ბიზნესთან იყოს კონსულტაციები და ერთად გაიარონ. მოდით მაშინ ჯერ 2018 წლის ბოლოზე ვისაუბროთ რა რეალობის წინაშე აღმოჩნდებით ერთ თვესა და სულ რაღაც 5 დღეში. ბიზნესმა უნდა მოასწროს მიღება, განხილვა, შესაძლო შენიშვნების მიწოდება, შეთანხმება და ეს ყველაფერი პირველიანური და უნდა შევიდეს ზალაში. დიახ, ბატონო გიორგი, მე მგონი ეს უკვე არ რეალურია. ხო, ეს მე მაშინ დღეს რა ინფორმაცია აქვს? დღეს რა რეალობაში არის ბიზნესი? ის 5 კომპანია, რომელიც ერთიანდება ამ გაერთიანებაში 6 და მე 7 ალბათ შემოგვერთდება, ეს არის პეპსიკოლა.
გასაგებია. ყველაზე შემიძლია და მადლობა. რის მიხედვით შეგიძლიათ, ან რის მიხედვით შეგიძლიათ, აი, საქმე წინ წაიგდოთ მარტივად თქვა და ბიზნესი გადაეწყოს რაღაცა კონკრეტულ გეგმაზე. რა შეგიძლიათ თქვენ გააკეთოთ და დღეს რა გჭირდებათ მაშინ, ვისთან კომუნიკაცია გჭირდებათ? მე ერთადერთი სანამ გივი პასუხს გასცემს, უბრალოდ წინაზე რაც კომენტარი გააკეთა. აბსოლუტურად არარეალურად მიმაჩნია ერთი თვის განმავლობაში მთელი კასკადი ამ ყველაფრისა მოხდეს. სულ რო ხვალ გამოუგზავნონ ასოციაციას ან ყველა მწარმოებელს ის დებულება. ეს ჩემი მოსაზრება. ბოდიში ჩაგეწერეთ ბატონო. თუმცა ეს ეტაპობრივი იქნება და ალბათ არ არის ეტაპობრივი, შედის ზალაში პირველი იარაღიდან 2 წელი. კანონის მიხედვით პირველი იარაღიდან უნდა იყოს ზალაში შესული კი ბატონო მართალი ვიზანდებით. უნდა აღინიშნოს რომ წარმოებრის გაფართოებული ვალდებულება გულისხმობს ძალიან რთული სისტემის შექმნას, ინფრასტრუქტურის შექმნას სახელმწიფოში. ეს გახლავთ ესე იგი ჩვენი ყოფის შეცვლა, ყოველდღიური ყოფის შეცვლა, მით უმეტეს დიასახლისების, მაგალითად თვითონ სამზარეულოს მოწყობილობის შეცვლა, იმიტომ რომ ფრაქციები უნდა დამატებოთ ხომართალობა. დამატებითი ურნები ან დამატებითი ადგილის გამოყოფა უნდების შესახში. შემდგომში ჩვენ უნდა შევიმუშაოთ ჩვენ რომ ჩამოვიდეთ და ეზოში მოწყობილ ურნებში განვათავსოთ შესაბამის ასევე სეპარირებულში ინფრასტრუქტურა უკვე ეზოში ხდება ინფრასტრუქტურა, ესეც წარმოების მოსაწყობია, ოღონდ მერიებთან და რეგიონებთან შეთანხმებით. შემდეგ უნდა მოვიდეს კონტრაქტორი, რომელიც ამას წაიღებს დანიშნულების ადგილზე და დანიშნულების ადგილზე მიდის უკვე არსებულ ინფრასტრუქტურაში, რომელიც ასევე ჩვენი შესაქმნელი იქნება, ან უკვე არსებულში მივიდანთ. ესე იგი ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვქნით დამატებით სამუშაო ადგილებს, ვქნით საკმაოდ გასათვალისწინებელ ბიუჯეტში დამატებით შემოსავლებს. ძალიან გასათვალისწინებელი იქნება. საუკეთესო პირობებს იმისათვის, რომ ისა რა ქვია, ჩვენი ქვეყანა უფოსტუფთა იყოს ვიზუალურადაც. რა თქმა უნდა. არა მარტო გარემოდაცვით, არა პირდაპირად ვეხმარებს ტურიზმის განვითარებას და პირდაპირ ვეხმარებით გარემოს დაცვას იმისათვის, რომ მოხდეს როგორც ჩვენში ჩვევების შეცვლა და ადგილზევე ნარჩენების სეპარირება და იმ ნარჩენების რეციკლირება და გადამუშავება გარემოს დაცვითი გამართლებული მეთოდებით, რომელსაც დღეს ევროპა იყენებს, ეს არის წარმოების გაფართოებული ვალდებულება. ეს ახლა თლიანი ახალი ინფრასტრუქტურა, რომელიც როგორც ინგლისელი ამბობენ, ეს არის win-win solution. იგებს როგორც მთავრობა, მოსახლეობა, ასევე ბიზნესიც. ბიზნესი იგებს იქიდან, რომ ის თავისივე ბიზნეს ეგვინა გამომდინარე, რაც შეიძლება ნაკლები დანახარჯებით მოდის კანონმდებლობასთან შესაბამისობაში, არგებს გარემოს და არგებს მოსახლეობასაც და თავის მომხმარებელს. მოდი მაინც დაველოდოთ, რაღაცას ალბათ თქვენ მაინც მიიღებთ. მე მხოლოდ შემიძლია დავაანონსო, რომ ჯორჯია პლასთან დაკავშირებით და ამ გაერთიანებასთან ჩვენ მხოლოდ ვიწყებთ ახლა საუბარს. იმიტომ რომ რეალურად რეგულაციები, რომელიც ჯერ კიდევ 5 წლის წინ დაანონსდა, სწორედ 1 იანვრიდან შევა ძალაში, აი რა შევა ძალაში, რა მოქმედება და რა არა, ამაზე მე მგონი ახალ წლამდე კიდევ ერთხელ მოგვიწევს საუბარი კივი კალანდაძესთან, რომელიც სწორედ ამ IP ჯორჯია პლასის თავმჯდომარე გახლავთ. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. და მე იმედი მაქვს, რომ მაგ დროისთვის თქვენი რაოდენობა 7-იც და გაცილებით მეტი იქნება. იმედია. რეკლამაზე გავალთ. სულ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით უკან, ამინდის ძელოდიანი პროგნოზიც იქნება, ვიდრე სტუმარს გავაცილებთ და მცირე და საშუალო ბიზნესის გამოწვევებზე და განვითარების პერსპექტივებზე ვისაუბრებთ, ასე რომ დაგველოდეთ ძალიან საინტერესო საუბარი გველის წინ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. მცირე და საშუალო ბიზნესის გამოწვევები და განვითარების პერსპექტივები ამ თემაზე ხვალ კერძო საჯარო ფორმატის დისკუსია ჰოლიდეინში შედგება, რომელიც ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტის სამოქალაქო საზოგადოება მცირე და საშუალო ბიზნესის და ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის მხარდასაჭერად ფარგლებში იმართება. ამ შეხვედრაზე მისულებს შესაძლებლობა აქვს საქართველოს 5 რეგიონში რეგიონული არასამთავრობო ორგანიზაციების ავტორობით შემუშავებული 30-მდე კვლევის ძირითადი მიგნებები და საჯარო კერძო დისკუსიის ფორმატის საფუძვლებზე გამოკვეთილი რეკომენდაციები გაიცნონ. ამ შეხვედრაში მონაწილეობას მიიღებს და დისკუსიასაც გაამდიდრებს საერთაშორისო ექსპერტი კრისტიან გესელი, რომელიც დღეს ჩვენი სტუმარიც არის და ასევე ჩვენთან ერთად არის ირინა გურული, იგი ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის პროგრამების მენეჯერია. მე მივესალმები სტუმრებს და მიხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად. So my greetings was translated excellent. Perfectly. Thank you very much. ძალიან კარგი. მოდი დავიწყოთ თავად ამ დისკუსიით და დავიწყოთ ირინასგან, რას უკავშირდება, რას ეძღვნება და რა შედეგისთვის არის ის გათვლილი. ეს გულისხმობს ამ შემთხვევაში კავშირი ეკონომიკური პოლიტიკის ცენტრის და მეორე მხრივ ევროკავშირისა, რომელიც აერთიანებენ ამ ფორუმში ფაქტობრივად რამდენიმე მიმართულებას. დიახ, დიდი მადლობა მოწვევისთვის და მადლობთ რომ დაუთმეთ ეთერი ამ თემატიკას. პროექტის ფარგლებში, რომელიც კონრად ადენაუერის ფონდის ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის და ასოციაცია ათინათის მიერ ევროკავშირის მხარდაჭერით ხორციელდება. საქართველოს 5 რეგიონში 30-მდე არასამთავრობო ორგანიზაციამ ჩაატარა კვლევა. ამ 5 სამიზნე რეგიონში ასევე ჩატარდა კერძო საჯარო დისკუსიის ფორმატის შეხვედრები, რომელიც დაფუძნებული იყო სწორედ ამ კვლევის შედეგების გაცნობაზე, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის, ასევე ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებისთვის და ადგილობრივი ბიზნესისთვის. შედეგად შემუშავდა 5 რეგიონზე რეკომენდაციები, რომელიც გსურს რომ ხვალ უკვე თბილისში გაერთიანებულ შემაჯამებელ შეხვედრაზე წარმოვადგინოთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა იმ მხრივ, რომ კვლევაზე დაფუძნებული დისკუსია ჩვენ ქვეყანაში ნაკლებად არის ხოლმე მიღებული, განსაკუთრებით რეგიონულ დონეზე, ამიტომ ამ მხრივ არის სწორედ ეს პროექტი გამორჩეული, რომ სწორედ კვლევაზე დაფუძნებული იქნება რეკომენდაციების შეჯერება, რომელიც გაუმჯობესებს პოლიტიკის შემუშავების პროცესს, იმისთვის რომ პოლიტიკა უფრო მეტად იყოს მორგებული მცირე და საშუალო ბიზნესის საჭიროებებს. იყო რამდენიმე მიმართულება ამ 5 რეგიონში, რომელიც განსაკუთრებით გამოიკვეთა ამ ფორუმების დროს. თუ შეგვიძლია დღეს საქმიანი დილის ეთერში თვითონ ეს თემატიკა ჩავშალოთ და პრობლემატიკა გამოკვეთო, რაც ამ კვლევის შედეგად გამოჩნდა, რაც ხვალ კიდე უფრო უცვლად იქნება ფორუმის მონაწილეებისათვის წარდგენილი. მოკლედ, რა შედეგით დასრულდა, მოლოდინი რა იყო და რეალური პრობლემები რა გამოჩნდა? მრავალ პროფილური იყო კვლევები, შეიძლება ითქვას, სხვადასხვა თემატიკას ეძღვნება და განსაკუთრებით გამოიკვეთა ტურიზმის თემა და ის პერსპექტივები, რომელიც არსებობს რეგიონებში. კვლევა შეეხებოდა როგორც საოჯახო სასტუმროების პრობლემატიკას, ასევე საინტერესო რომ გამოიკვეთა რამდენიმე ახალი მიმართულება, რომელიც ჯერ კიდევ არ არის ბოლომდე ათვისებული, მაგალითად ეთნოტურიზმის მიმართულება იყო გამოკვეთილი რეწვის მაგალითზე, როგორ არის შესაძლებელი რომ უფრო მეტად ჩაერთოს ტურისტი ეთნოტურიზმული მიმართულებებით, ასევე სათავგადასავლო ტურიზმი, რომელიც ჯერ კიდევ აუთვისებელია ბევრ რეგიონში და ამისთვის მნიშვნელოვანი არის ინფრასტრუქტურის განვითარება. ამ ტურისტული ადგილების გარშემო DCFTA თემას და ასოცირების ხელშეკრულებას რა თქმა უნდა გვერდი ვერ აუარეთ და ბევრი კვლევა ამ პრობლემატიკას შეეხო უმეტესად ის შედეგი რომელიც გამოიკვეთა არის ნაკლები ჩართულობა ადგილობრივი თვითმმართველობების და ადგილობრივი ხელისუფლების მათი როლი კი მოგეხსენებათ საკმაოდ მნიშვნელოვანია. ჩართულობასთან ერთად ინფორმირებულობის პრობლემა რამდენად დგას შემდეგ იმპლემენტაციაზე რო აღარაფერი ვილაპარაკოთ. ადგილობრივი თვითმმართველობა ნაკლებად ხედავს თავის როლს ამ პროცესში. ეს იყო ერთ-ერთი ძირითადი მნიშვნელოვანი მიგნება. ისინი ვერ ხედავენ იმ საჭიროებას, რომ მათი მხრიდან იყოს გარკვეული ტიპის ინფორმაცია მიწოდებული ბიზნესისთვის. არადა ადგილზე ბიზნესის მთავარი წყარო ინფორმაციის სწორედ ადგილობრივი თვითმმართველობა არის ხოლმე. ამიტომ ამ მხრივ გამოიკვეთა საჭიროება მეტად მათი ჩართულობის და ინფორმირების.
მე მაინც მინდა რომ ჩვენს უცხოელ სტუმართანაც გადავიდე რამდენიმე კითხვით. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, კრისტიან გესელი ესწრება ჩვენ საუბარს და სწორედ მასთან მაქვს ესეთი კითხვა ჯერ მოდის გახურებისთვის რო იტყვიან. რა გზას გადის საქართველო? არის თუ არა რაიმე ტიპის ის უნიკალური იმ კუთხით რომ მცირე და საშუალო ბიზნესი როგორც სხვა ქვეყნებში განვითარდა? You didn't understand. So, tell me, what challenges? გვითარით რა, თავი გამოწვევები დგას საქართველოს წინაშე. Is Georgia unique? არის თუ არა საქართველო უნიკალური ამ გამოწვევების of SMEs in our country and პროექტის განვითარების პროგრამის ჩვენს ქვეყანაში და შეგიძლიათ თუ არა შეადაროთ საქართველოს გამოცდილება ამ ხრივ სხვა ქვეყნების გამოცდილებას და რა ადგილას ვარ. Multi-questioning. No problem. დიდი მადლობა. მე ვფიქრობ რომ არაფერი უნიკალური არ ხდება, აქ ანალოგიური პრობლემები ხდება სხვა ქვეყნებშიც, რაც არსებობს საქართველოში. ძალიან მსგავსი პრობლემები. მე მოლდოვაში მიმუშავია ძალიან ბევრი და ვხედავთ რომ იქაც ძალიან რთულია SME-ის განვითარება, SME სექტორის განვითარება, ადამიანები არ არიან მიჩვეულნი იმას რომ იყვნენ მეწარმეები. უფრო ხშირად ის მათ აქვს გამოცდილება რომ იყვნენ თანამშრომლები დიდი კომპანიებისა, მათ არ სურთ რომ მიიღონ დიდი რისკები და დიდი გადაწყვეტილებები. და სწორედ ეს არის თავი პრობლემა, რომ კონდეს ინიციატივა, მისცე მოტივაცია ადამიანებს, გადადგა ამ ხრივ კონკრეტული ნაბიჯები, ჩვენ უნდა დავეხმაროთ ამ ადამიანებს და რისკის გარკვეული ნაწილი ავიღოთ საკუთარ პასუხისმგებლობაზე, რადგან დღესდღეობით თუ კი აპირებ მეწარმეობას, შეიძლება დაკარგო ყველაფერი ერთი შეცდომის ხარჯზე, შეიძლება დაკარგო ძირითადი საშემოსავლო წყარო, თუ კი ვერ მიაღწევ წარმატებას, ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, მაგრამ ამავდროულად to say motivational agenda გვაქვს თუ არა ერთგვარი სამოტივაციო დღის წესრიგი, რომელსაც უნდა მივყვეთ, იმიტომ რომ არსებობს განსხვავებული მიზეზები თუ საბჭოთა ქვეყნების წინაშე რატომ დგას ეს ერთგვარი მენტალური პრობლემები. მე ვიტყოდი რომ ეს ხდება იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ ძალიან ბევრი მოვლენა ვითარდება ამ ტერიტორიაზე და არსებობს თუ არა ერთგვარი პრობლემის მოგვარების გზა ან ერთგვარი სქემა, რომელიც მოერგება ყველა ამ ქვეყანას საქართველოს ჩათვლით. ცვლილების საწყისი ეტაპი გადის, რა თქმა უნდა, იმაზე თუ როგორ არის მენტალურად საზოგადოება განწყობილი, ერთგვარად მოერგოს მეწარმეობას, შესაბამისად, რა თქმა უნდა, სამიზნე სექტორი არის საგანმანათლებლო სექტორი. პირველ რიგში აუცილებელია განათლების მიწოდება იმასთან დაკავშირებით, როგორ შეიძლება ბიზნესი წარიმართოს, რაში მდგომარეობს საბაზრო ეკონომიკა. ეს ყველაფერი უნდა ვასწავლოთ ბავშვებს, მოზარდებს და ასევე მათ უნდა ჩამოყალიბდეთ გარკვეული მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, თუ რა უნდა გააკეთონ მომავალში. საბჭოთა კავშირში ისინი იზოლირებულები იყვნენ, ახალი თაობა იყო იზოლირებული, ამიტომ მათ არ ჰქონდათ ამ ინფორმაციის მიღების საშუალება, მაგრამ დღესდღეობით თავისუფალი მიმოსვლის წყალობით ინფორმაციის მოპოვება გაცილებით უფრო ადვილია და საქართველოში ყველას აქვს იმის საშუალება, რომ მოიპოვონ ეს გამოცდილება, ცოდნა, ინფორმაცია. მაგრამ მაინც არის გარკვეული ასისტირება საჭირო იმისათვის, რომ მივაწოდოთ სწორი კუთხით ის ინფორმაცია, რაც აუცილებელია ბიზნესის განსავითარებლად. პრობლემები, რომელიც კვლევის შედეგად თქვენ გამოკვეთეთ და წარადგენთ ხვალინდელ პრეზენტაციაზე, როგორც მახსოვს, it's like access to the finances. თავი პრობლემა წარმოადგენს ფინანსებისადმი წვდომას, ბიუროკრატიას. There are problems არსებობს ასევე პრობლემები, რომელიც უკავშირდება სახელმწიფო სააგენტოებს და დეპარტამენტებს.
problems what Georgian SMEs face. მოხდა თუ არა ესეთი პრობლემების იდენტიფიცირება, რომელიც სახასიათოა საქართველოში ამ მიმართულებისათვის. დიახ, არსებობს პრობლემები, რომელიც დაკავშირებულია ფინანსებთან წვდომასთან. ეს არის გავამხრივი პრობლემა. რა რაოდენობის ფინანსები სჭირდება მეწარმეს საწყის ეტაპზე და როგორ უნდა მოიპოვოს ეს ფინანსები? ზოგჯერ დოკუმენტაციების მიწოდებაც არის გარკვეულწილად პრობლემატური. რადგან ბანკი როგორც წესი ამ ყველაფერში ბიზნესის ასე ვთქვათ სქემაში ნაკლებად არის დაინტერესებული, მათი პირველი ინტერესის წყარო არის ის, რომ ამოიღონ გაცემული სესხი. შესაბამისად, თუ კომპანიას აქვს კარგი წარმოდგენა იმასთან დაკავშირებით, თუ რას გააკეთებს მომავალში და მას სჭირდება გარკვეული დაფინანსება, ვიღაცამ აუცილებლად უნდა აიღოს რისკი საკუთარ თავზე და როგორც წესი საბანკო სექტორი არასოდეს არის ეს ვიღაც, ვინც საკუთარ თავზე იღებს რისკებს. ირინასთან მინდოდა კვლევიდან გამომდინარე, რახან ესეთი პრეცედენტი აქამდე არ დაფიქსირებულა, გვექნება თუ არა პირველად საშუალება რაღაცა, როგორ თქვა, გზამკვლევებით, გადაწყვეტილებები ბენეფიციარებისთვის, რომლებიც დარწმუნებული არ იქნებიან სახელმწიფო სტრუქტურების, როგორც პოლიტიკის განსაზღვრელნი და აღსრულებელნი. იქნება თუ არა რაღაცა დღის წესრიგი ირინა მსგავსი იმისი, რომ მუდმივი საუბარი მცირე და საშუალო ბიზნესის უმძიმეს მდგომარეობაზე დასრულდეს იმითი, რომ დასრულდეს არა მძიმეყოფა, მის ჯადოსნური ჯოხი სამწუხაროდ არავის არ გვაქვს, მაგრამ მეორე მხრივ კონდეს ეს დღის წესრიგი, რომელსაც აღვასრულებთ რაღაც დროის განმავლობაში და ეს ადამიანებიც, რომელიც ძალიან ბევრნი არიან, იგრძნობენ სხვა ტიპის мотиваციას როგორც ქრისტიანებთან. მნიშვნელოვანია რომ დონორების მხრივ არ იყოს მხოლოდ ფორსირებული ეს დისკუსიის რეჟიმი და უფრო მეტად გადავიდეს ინსტიტუციურ ჭრილში და მართლაც არ იყოს მხოლოდ გრანტებზე და გარკვეულ პროექტებზე მიბმული, რასაც ახლა ვხედავთ და განსაკუთრებით რეგიონულ დონეზე. რეგიონულ დონეზე მსგავსი ტიპის შეხვედრები ფაქტობრივად არ იმართება და ამისი უფრო ორგანიზებული ხასიათი რომ მიიღონ, ამას მნიშვნელოვანი იქნება. თუმცა ამ პროექტის ფარგლებში იქნება შემუშავებული, რა თქმა უნდა, დღის წესრიგი და ადვოკატირების გეგმაც არის განსაზღვრული, როგორ უნდა მოხდეს გამოკვეთილი რეკომენდაციების ადვოკატირება, თუმცა ეს ისევ და ისევ არასამთავრობო ორგანიზაციების ჩართულობით მოხდება. ანუ მხოლოდ IPRC არ იქნება ამაზე საუბრობ, ინა თუ ყველა ამ ეტაპზე ამ პროექტის ფარგლებში მხოლოდ IPRC-სთან ერთად, ადენაურის ფონდთან, ათინათთან ერთად ვახორციელებთ ამ პროექტს და ჩართული არასამთავრობო ორგანიზაციები რეგიონულ დონეზე და ასევე მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლები იქნება. ისბელი თვალინდელ პრეზენტაციაზე ვინ უნდა იყოს მსმენელი და ვისთვის არის კარი ღია შემდგომი იმპლემენტაციისთვის სიმღერისთვის. ხვალინდელ შეხვედრაზე მოწვეულები არიან სამინისტროს წარმომადგენლები, უმეტესწილად იმ სამინისტროების, რომლებსაც შეეხებოდა კვლევის შედეგად გამოკვეთილი რეკომენდაციები, ასევე 35-მდე არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი ჩამოვა რეგიონებიდან, ისევე როგორც თბილისის მასშტაბით მოქმედი ორგანიზაციები, ბიზნეს ასოციაციებს ველოდებით და საერთაშორისო ორგანიზაციების დიპლომატიური წრეების წარმომადგენლებს. საკმარისია. მოგარაუშოს კარგია. თან წინა საარჩევნოთ ეს ამბობი. წარმატებები. დიდი მადლობა. წარმატებები და მადლობა კრისტიან გესელს მობრძანებისთვის. იგი საერთაშორისო ექსპერტია. I hope this was translated. I was just thanking you for being with us. მადლობა იმისთვის რომ მობრძანეთ. იგი IPRC-ის პროგრამების მენეჯერია. მადლობა ჩართულობისთვის და რა თქმა უნდა გოგა ასკურავას ცენტრს ჩართულობისთვის და არაჩვეულებრივი თარგმანისთვის. სტუმრებს გავაცილებთ და დაგიბრუნდებით კიდევ ერთი თემით ატმოსფერული ჰაერის, წყლისა და ნიადაგის დაბინძურებასთან დაკავშირებით საკმაოდ საინტერესო ინიციატივებთან გვაქვს საქმე. თბილისში ატმოსფერული ჰაერის, წყლისა და ნიადაგის ანალიზის ლაბორატორია იხსნება, რომელიც გასული საუკუნის 60-იანი წლებიდან გარემოს ხარისხობრივი მდგომარეობის მონიტორინგს ახორციელებს და უნიკალური მონაცემთა ბაზები გააჩნია. წინასწარი ინფორმაციით, გარემოს დაბინძურების მონიტორინგის სფეროს გაფართოების მიზნით ამ ლაბორატორიაში უახლესი მეთოდოლოგიების დანერგვაა დაგეგმილი, რაც ევროკავშირის შესაბამისი ჩარჩო დირექტივებით გათვალისწინებული ახალი პარამეტრების განსაზღვრას გულისხმობს. რა შესაძლებლობას იძლევა ახალი ლაბორატორია? დეტალებში
ელენე ბაქრაძე, გარემოს ეროვნული სააგენტოს ატმოსფერული ჰაერის, ნიადაგის და წყლის ანალიზის ლაბორატორიის უფროსი გაგვარკვევს, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. მოგესალმებით, ქალბატონ ელენე, მადლობა იმისთვის, რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. მოდით თავად ამ ახალი ლაბორატორიის შესახებ წარგვიდგინეთ პირველ რიგში ინფორმაცია, რას მოიცავს, რა ინფორმაციის მატარებელი შეიძლება ის გახდეს და კონკრეტულად რა ლოკაციიდან, რა გარემოდან იქნება ანალიზები აღებული. მოგესალმებით. გარემოს ეროვნული სააგენტოს ახალი ლაბორატორიული შენობა იხსნება, როგორც უკვე აღნიშნეთ. ლაბორატორიული ინფრასტრუქტურა სრულ შესაბამისობაშია საერთაშორისო სტანდარტებთან და ამჟამად ისაზღვრება 300-ზე მეტი კომპონენტი საქართველოს კანონმდებლობისა და ევროკავშირის ჩარჩო დირექტივების მიხედვით. ლაბორატორია აღჭურვილია უახლესი ხელსაწყო დანადგარებით და დაკომპლექტებულია მაღალკვალიფიციური კადრებით. ლაბორატორიაში უახლოეს მომავალში დაგეგმილია სხვადასხვა უახლესი მეთოდოლოგიების განსაზღვრა. ამჟამად ხორციელდება ატმოსფერული ჰაერის, ატმოსფერული ნალექების, მიწისქვეშა წყლების, ფსკერული ნალექების, ზედაპირული და ჩამდინარე წყლების და ნიადაგის სინძებში ქიმიური და ბიოლოგიური, მათ შორის მიკრობიოლოგიური და ჰიდრობიოლოგიური ანალიზები. უახლოეს მომავალში ახალი ინფრასტრუქტურის პირობებში იგეგმება სხვადასხვა მიმართულებით ახალი მეთოდოლოგიების დანერგვა, მათ შორის ატმოსფერულ ჰაერში ევროკავშირის დირექტივის მიხედვით სხვადასხვა კომპონენტების განხორციელება, ასევე შესაფუთი მასალების მიმართ წაყენებული მოთხოვნების განხორციელება, ასბესტის ბოჭკოების იდენტიფიცირება და რაოდენობრივი ანალიზი და სხვა, რაც მნიშვნელოვანია, ვინაიდან გარემოს მთელი საქართველოს მასშტაბით მოხდება კომპონენტების განსაზღვრა. როგორც უკვე ვთქვით, გარემოს ეროვნული სააგენტო ერთადერთია ქვეყანაში, ვინც ახორციელებს გარემოს ხარისხობრივ მაჩვენებლების კვლევას და ფლობს უნიკალურ ბაზებს გასული საუკუნის 60-იანი წლებიდან და ახლა უკვე შეიძლება ითქვას, რომ ლაბორატორია ერთადერთი არა მხოლოდ საქართველოში, არამედ კავკასიის რეგიონში, რომელიც თავის სფეროში ახორციელებს გარემოს მატრიცების კვლევას და ამ კუთხით მას ალტერნატივა არ გააჩნია. ელენე, ნიშნავს თუ არა, რასაც თქვენ ბრძანებთ ეს ყველაფერი, რომ ეს არის მართლა როგორ თქვა, ბოლო სიტყვა და მისი საბოლოო, ასე ვთქვათ, მონაცემების გადამუშავების შემდეგ ლაბორატორიის მიერ მიღებული საბოლოო სტატისტიკა, საბოლოო მონაცემები, რომელიც საჯარო გახდება ეროვნული სააგენტოს მიერ ამ არსებული აღჭურვიდან გამომდინარე წარმოუდგენელია მასში რაიმე ტიპის ეჭვის შეტანა. ნიშნავს, ვინაიდან ლაბორატორია ხელმძღვანელობს მხოლოდ საერთაშორისო სტანდარტებით, საერთაშორისო სტანდარტების ორგანიზაციის მიერ დამტკიცებული მეთოდოლოგიებით, ის აკრედიტირებულია საერთაშორისო სტანდარტის მიხედვით და წელიწადში რამდენჯერმე გადის საერთაშორისო ტესტირებას ევროპის სხვადასხვა ქვეყნის წამყვან ლაბორატორიებთან ერთად და შეიძლება ითქვას, რომ ქვეყანაში გვექნება ინფორმაცია სრულად გარემოს ხარისხობრივი მდგომარეობის შესახებ. და ჯამში რას გულისხმობს ეს სრული ინფორმაცია? თქვენ კი ჩამოთვალეთ ბევრი კრიტერიუმი, მაგრამ ახლა უფრო პრაქტიკულად რო გითხრათ, აი რისთვის შეიძლება რომ გამოვიყენოთ ეს ინფორმაცია, გარდა იმისა, რომ არსებობს სტატისტიკა, რა მიმართულებით შეიძლება ვთქვათ საქმიანობის დაგეგმვა და უფრო მეტად ვისთვის იქნება გამოსაყენებელი ეს? გასაგებია, რომ თქვენი ლაბორატორიისათვის მნიშვნელოვანი ინფორმაციის მატარებელი შეიძლება გახდეს. ინფორმაცია გვექნება ატმოსფერული ხარისხის შესახებ, გვექნება ზედაპირული წყლების შესახებ, ჩამდინარე წყლების შესახებ, ნიადაგის ხარისხის შესახებ, მიწისქვეშა წყლების შესახებ, ფსკერული ნალექების შესახებ, ხარისხობრივ მაჩვენებელს გულისხმობ, რაც იქნება ხელმისაწვდომი ყველა დაინტერესებული პირისთვის და რა თქმა უნდა, ეს ინფორმაცია მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ დაიგეგმოს შესაბამისი ღონისძიებები, პრევენციული თუ სხვა სახის, რომელიც მიმართული იქნება გარემოში არსებული მდგომარეობის გაუმჯობესებისათვის.
გაუმჯობესებისკენ. თქვენ მოიძიებთ კონკრეტულად იმ ადგილებს, იმ გეგმის მიხედვით, რომელიც თქვა უწყებას აქვს გაწერილი, თუ შესაძლებელი იქნება კერძო ინიციატივების, კერძო დაინტერესების შემთხვევაში მომართვა ან კონკრეტული ნიმუშების წარმოდგენა, თუ არსებობს რაღაც გაიდლაინი, რომელიც გულისხმობს, რომ თქვენ უნდა აიღოთ უშუალოდ ეს ნიმუში, იმისათვის, რომ ლაბორატორიული ანალიზის შედეგი საბოლოო ჯამში იყოს ბოლომდე და სრულად სანდო და ვალიდური. მეორე მხრივ, ალბათ ბევრს გაახსენდება არაერთ კომპანიასთან დაკავშირებული თქვა დავები თუ სხვა საკითხები, როდესაც ამ თუ იმ დასკვნებს მე აქეთ-იქით აფრიალებდნენ ხოლმე. შესაძლებელი იქნება თუ რა უკვე ადგილზე ამ ყველაფრის შემოწმება და არის თუ არა აუცილებელი თქვენი უშუალო თქვა ჩართულობა ანალიზის აღებისას თუ კერძო დაინტერესებულ პირს შეუძლია რომ თუნდაც საკუთარი სახლის ან კერძო პირს შეუძლია თუ არა ელენე ბოდიში ბარემ გავაგრძელებ თემას რომ მოგმართოთ თქვენ რახან თქვენ მთელი საქართველოს მასშტაბით გეგმავთ ამას და თქვათ ვიღაცას უნდა კონკრეტულად რა ვიცი მე ხა კახეთის გზატკეცილის კონკრეტულ იმ მონაკვეთზე რაღაცა გასინჯო. აი ამის შესაძლებლობა კერძო პირებს თუ ექნებათ. აუცილებლად ექნებათ ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია მოგმართოს და მომართვის საფუძველზე მას ჩაუტარდება ინსტრუქტაჟი, თვითონ აიღოს ეს სინჯები, წარმოადგინოს ლაბორატორიაში და ასევე თუ მისი სურვილი იქნება დაესწროს შემდეგ ლაბორატორიულ ანალიზებსაც. დიდი მადლობა ელენე ბაქრაძეს, იგი გარემოს ეროვნული სააგენტოს ატმოსფერული ჰაერის, ნიადაგის და წყლის ანალიზის ლაბორატორიის უფროსია. სუწყვილ ანერეულობდა და საერთოდ არ იყო არაფერი სანერეულობდა, მშვენიერი ჩართვა ჰქონდა, მადლობა მას. ამასობაში ვინაცვლებთ კიდევ ერთ თემაზე, ლონდონში გამართული დაჯილდოების ცერემონიალზე. სასტუმრო სტამბამ ნომინაციაში წლის საუკეთესო ახალი კონცეფცია გაიმარჯვა. Ahead Awards Europe ეს პრესტიჟული ჯილდო აჭარა ჯგუფის აღმასრულებელ დირექტორს ვალერი ჩეხერიას და კომპანიის მმართველ დირექტორს ლევან ბერულავას გადაეცათ. ჩემთვის დიდი პატივია, რომ სასტუმრო სტამბამ მოიგო წლის ახალი კონცეფცია Ahead Awards. ამაყი და ბედნიერი ვარ ჩემი გუნდით, აი ამას ამბობს და წერს ვალერი ჩეხერია. Ahead Awards გამოავლენს და აჯილდოებს მსოფლიოში კრეატიულობით და დიზაინით გამორჩეულ საუკეთესო ბუტიკურ სასტუმროებს. სტამბა არის პირველი ქართული ბრენდი და სასტუმრო, რომელმაც გამარჯვება მოიპოვა მსოფლიო მასშტაბის სასტუმრო ინდუსტრიისთვის, ყველაზე მნიშვნელოვან და პრესტიჟულ დაჯილდოებაზე. ჩვენი რეპორტიორი მარიამ ადამია მუშაობს ამ თემაზე. აი, როგორც იქნა გამოჩნდა კადრები. და ხვალისთვის შემოგთავაზებთ ძალიან საინტერესო რეპორტაჟს, რომელსაც იხილავთ საქმის კურსის და საქმიანი დილის ეთერში. მე თემურ გულავას მინდა წარმატებები უსურვო. ასევე Forbes-ის ვერსიით საუკეთესო ანტრეპრენიორს 2017 წელს და მის არაჩვეულებრივ გუნდს ხვალინდელ ისტორიამდე კი დღეს მარიამ ადამია ქალების ნარატივის ძალიან საინტერესო ეთერსაც გვპირდება. მარიამი შემოგვიერთდება, მე მას მივესალმები დილამშვიდობის, როგორ გრძნობთ თავს? გამარჯობა, აგეც ხმაც შესაბამისი გვაქვს. აბა გისმენთ მარიამ ყურადღებით. ქალების ნარატივში შედარებით ახალ მიმართულებაზე სოციალურ მეწარმეობაზე ვისაუბრებთ, საერთაშორისო დონორი ორგანიზაციების მიერ მოხდა და მათი საგრანტო პროგრამების საშუალებით დაახლოებით 70-მდე სოციალური საწარმო დაფუძნდა. თითქმის ყველა საწარმო შემთხვევაში მათი სოციალური მისია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების დასაქმებაში მდგომარეობს და ალბათ არ არის გასაკვირი ეს ფაქტი ისეთ ქვეყანაში, სადაც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა სოციალური ინტეგრაცია განსაკუთრებით დაბალია. სწორედ ამ არასწორ აღქმაზე და დამკვიდრებულ სტერეოტიპებზე ვისაუბრებთ გადაცემის ფარგლებში და ვუმასპინძლებთ სოციალური საწარმოს იკორთას ხელმძღვანელს, რომელიც წეროვანის დევნილთა დასახლებაში მცხოვრებ ქალბატონებს ასაქმებს. მეორე სტუმარი კი პოტერიას დამფუძნებელია. ეს არის საწარმო, სადაც კანონთან კონფლიქტში მყოფი, ანუ პრობაციონერი ქალბატონები მუშაობენ. რამდენად დაეხმარა სახელმწიფო მათ, ან ეხმარება თუ არა საერთოდ, რითი ცხოვრობენ ეს ადამიანები და რა გამოწვევების წინაშე არიან დღეს. ამ კითხვებს დღეს ქალების ნარატივში საკმაოდ ვრცელი და ამომწურავი პასუხი გაეცემა, ასე რომ დაგვალოდოთ, ვფიქრობ, საინტერესო ეთერი გამოგვივა და აქვე დავამატებ, რომ ჩვენი მასპინძელი დღეს იქნება ფორუმი ახალი ნათების შოურუმი. მოკლედ აუცილებლად უნდა დავადოთ ქალების ნარატივს. კიდევ ერთხელ მადლობა უნდა უთხრათ ახალი ნათების ფორუმს, სადაც მოგვეცა შესაძლებლობა, რომ ეს არაჩვეულებრივი სტუმრებისათვის გვემასპინძლა და ასეთი საინტერესო თემები შეგვეთავაზებინა მაყურებლებისათვის. ჩვენ სხვათა შორის ფორუმთან ერთად გვაქვს შესაძლებლობა, რომ საქართველოს ფარგლებსაც გავსდეთ და დიზაინს თუ არქიტექტურას გადავსდეთ. ფაქტია, თანამედროვე მსოფლიოში მასშტაბურობით ყოველდღურად გვაუცებენ ის არქიტექტურული ნამუშევრები, რომელიც სხვადასხვა ქალაქში გვხვდება. ხიდები ქალაქში უფრო
უფრო მეტად კლასიკურ როლს თამაშობს, თუმცა ზოგიერთ შემთხვევაში განსაკუთრებულ ტურისტულ დანიშნულებათაც გვევლინება. ახლა სალომე ჭიპაშვილი თავის სიუჟეტით სწორედ ასეთ გამორჩეულ ხიდებს გვაცნობს. Golden Gate Bridge მისი აშენება 4 წელზე მეტხანს გრძელდებოდა და დაახლოებით 35.5 მილიონი დოლარი დაიხარჯა. ხიდი 1937 წლიდან ფუნქციონირებს და სან-ფრანცისკოს ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი არქიტექტურული ნამუშევარია. ალბათ არავის გაუგურდება თუ ვიტყვით, რომ თაუერის ხიდი მსოფლიოში ერთ-ერთი სახელგანთქმულია. ხიდი აგებულია მდინარე ტემზაზე 1894 წელს. დღეს ეს ხიდი ლონდონისთვის ვიქტორიანული ეპოქის სიმბოლოს წარმოადგენს. სიდნეის ხიდი 1922 წელს გაიხსნა და მსოფლიოში ყველაზე დიდი ფოლადის თაღოვანი ხიდია. ეს ცნობილი ხიდი არა მხოლოდ საავტომობილო მოძრაობისთვის გამოიყენება, არამედ სარკინიგზო გზასა და საცალფეხო ტროტუარებსაც მოიცავს. ყველასათვის კარგად ცნობილი ბრუკლინის ხიდის მშენებლობა 1883 წელს დასრულდა და საკმაოდ საინტერესო ისტორია აქვს. მის არქიტექტორს ჯონ როებლინგს დაახლოებით 15 წელი დასჭირდა იმისთვის, რომ ქალაქის მმართველობა ხიდის მშენებლობის აუცილებლობაში დაერწმუნებინა. სამწუხაროდ ჯონ როებლინგი ნებართვის მიღებამდე გარდაიცვალა. შედეგად ხიდის მშენებლობა დაიწყო მისი შვილის ვაშინგტონ როებლინგის ხელმძღვანელობით, თუმცა მალე ისიც გარდაიცვალა. საბოლოოდ ხიდი დასრულდა ვაშინგტონ როებლინგის მეუღლის ემილის ხელმძღვანელობის პერიოდში. პონტე ვეკიოს ეს ულამაზესი ხიდი მდინარე არნოზია აგებული და ფლორენციის ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ ღირსშესანიშნაობას წარმოადგენს. ხიდზე არის უამრავი მაღაზია, სადაც ტურისტებს იტალიური სუვენირების შეძენა შეუძლიათ. სწორედ ამის გამო პონტე ვეკიო ტურისტებით ყოველთვის სავსეა, რაც ამ ხიდს კიდევ უფრო მეტ ხიბლს ძენს. ჩენგიანგის ხიდი, რომელსაც ასევე ქარისა და წვიმის ხიდის არქიტექტურას უწოდებენ. ხიდის აშენების ასეთი მეთოდი ჩინეთისათვის დამახასიათებელია და უნიკალურიც, რამდენადაც მასალის დასაკავშირებლად არ არის გამოყენებული ჭანჭიკი, მხოლოდ ხე და ქვა. ამ უძველეს ხიდს თამამად შეიძლება არქიტექტურული საოცრება ვუწოდოთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. საქმიანი დილას ენერგიის ჩამოხეთის რუბრიკით გავაგრძელებთ სასამართლო ბიზნეს დაების განხილვის ეფექტურობაზე ვისაუბრობთ დღეს რუბრიკაში. მოგესალმები და მივესალმები ჩვენს სტუმარს. დილამშვიდობის ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებლებს. ლაშა ნოდია არის დღეს ჩვენთან ერთად, რომელიც გახლავთ არბიტრთა ასოციაციის აღმასრულებელი საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე. დიდი მადლობა ბატონ ლაშა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად და რამდენიმე საკითხია, რაზეც დღეს საუბარი მინდა თქვენთან და რა საკითხებიც აქტუალურია და მნიშვნელოვანია დღესაც. პირველ რიგში ეს გახლავთ საარბიტრაჟო ცენტრი, საერთაშორისო სავაჭრო პალატის საარბიტრაჟო ცენტრსა და იუსტიციის სამინისტროს შორის დაგეგმილი მემორანდუმი, რომელიც უნდა გაფორმდეს 20 დეკემბერს, როგორც ვიცი, და მეორე ასევე სამშენებლო ინფრასტრუქტურული და დეველოპერული მიმართულებით არსებული სახელშეკრულებო ურთიერთობებში გამოწვევები, რომელიც თქვა დღეს არის საქართველოში და ის გამოწვევებზეც ვისაუბრებთ ცხადია, თუნდაც აი ფიდიკის კონტრაქტების მიმართულებითაც ამ ნაწილსაც შევეხებით, მაგრამ მოდით დავიწყოთ საარბიტრაჟო ცენტრით და ზოგადად არბიტრაჟის მნიშვნელობით ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ჩვენი ეთერის მეშვეობით, თუმცა იქიდან გამომდინარე რომ თქვენ პრაქტიკოსი არბიტრი ხართ, შეგიძლიათ გითხრათ ყოველდღიურ რეჟიმში არის თუ არა წინსვლა საქართველოში არბიტრაჟის განვითარების მიმართულებით და რამდენად არის საზოგადოების მხრიდან ნდობა ამ ინსტიტუტის მიმართ. მოგესალმებით, სასიამოვნოა თქვენთან ყოფნა, ძალიან საინტერესო თემაა ჩემთვის. გეთანხმებით, რომ 20 დეკემბერს საერთაშორისო სავაჭრო ცენტრსა და საქართველოს მთავრობას შორის იგეგმება ხელშეკრულება, რომელიც ითვალისწინებს თანამშრომლობას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი. სულ ცოტა ერთი მიზეზით, რომ საერთაშორისო ცენტრი საქართველოს განიხილავს როგორც ამ რეგიონში ერთ-ერთ დასაყრდენს, სადაც არბიტრაჟის განვითარება მათი აზრით უკვე შეაძლებელია, საინტერესოა, ვინაიდან საქართველოს განიხილება როგორც დემოკრატიული, როგორც სტაბილური და როგორც ბიზნეს გარემოს, როგორც რეგიონალური ხაბის განვითარების ადგილი. ანუ თქვენ კიდე თქვათ, რომ იმ წინაპირობას, რომელიც არის ეს ჩამონათვალი, ასე რომ თქვათ, იმ წინაპირობებისა, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს ქვეყანა იმისათვის, რომ მოიაზრებოდეს გარკვეულწილად ჰაბად, თუნდაც არბიტრაჟო მიმართულებით, ჩვენ ვაკმაყოფილებთ ამ ნაწილში. ძალიან ბევრი გამოწვევა გვაქვს, რომელიც უნდა გადავწყვიტოთ, მათ შორის მნიშვნელოვანი გამოწვევა არის სასამართლო პრაქტიკა, რომელიც გასაუმჯობესებელია, ასევე კანონმდებლობა, არბიტრაჟის შესახებ საქართველოს კანონი არის ძალიან კარგი კანონი, რეგიონში ერთ-ერთი საუკეთესო კანონია და მოდელური კანონის საფუძველზე არის შექმნილი. ასევე საქართველოში ბოლო წლებში თუ დააკვირდებოდით, რამდენიმე მნიშვნელოვანი საერთაშორისო კონფერენცია ჩატარდა, ბოლო იყო ამ ზაფხულს, როცა ICC ფიდიკის კონფერენცია ჩატარდა. ეს ყველაფერი მეტყველებს იმაზე, რომ საქართველოს მათთვის არის საინტერესო. გარდა ამისა, ჩვენ თუ დავაკვირდებით რეგიონის ჭრილში საქართველოს განიხილება როგორც ცენტრალური და ამავდროულად ისეთი ადგილი, სადაც შეაძლებელია დავები იქნეს განხილული თურქ და რუს ბიზნეს შორის, სომხ და აზერბაიჯანის ბიზნეს შორის, ირანსა და ევროპულ ბიზნეს შორის. შესაბამისად, ეს ადგილი ყველაზე კარგი არა მხოლოდ გეოგრაფიულად, არამედ თავისი მენტალური მხრივ, კულტურული მხრივ, ასევე მთავრობის განწყობით. მთავრობა დაინტერესებულია, რომ საქართველოში განვითარდეს არბიტრაჟი და მედიაცია. ეს მესიჯი კარგად იყო აქმული. დიახ. თქვენ შეეხეთ მახსოვს მაშინ შეხვედრაზე, რომელიც სექტემბერში ჩატარდა, შეეხეთ ბიზნეს დავებსაც და პრინციპში აქედან დაიწყეთ საუბარი არბიტრაჟის მნიშვნელობაზე და მისი განვითარების მნიშვნელობაზე ზოგადად ქვეყნისთვის და მართლმსაჯულების განვითარებისთვისაც. ბიზნეს დავების კუთხით როლი არბიტრაჟის რამდენად დიდია? შეიძლება ვთქვათ, რომ უმნიშვნელოვანესია საინვესტიციო გარემოს გაუმჯობესებისათვის საქართველოში არსებობდეს კარგი საარბიტრაჟო ცენტრები. საქართველოში ჩვენ თუ გვინდა ინვესტიციების მოზიდვა, ბუნებრივია ინვესტორებს სურთ ისეთ გარემოში დავის განხილვა, რომელიც მათთვის იქნება სანდო. მხოლოდ საერთაშორისო არბიტრაჟებში დავის განხილვა არ არის კარგი გადაწყვეტილება, ვინაიდან ეს არის საკმაოდ ძვირიანი პროცესი და საკმაოდ ხანგრძლივი პროცესი. შესაბამისად, მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს განავითაროს სასამართლოში ის დაგეგმილი რეფორმა კომერციული სასამართლოს ჩამოყალიბების კუთხით განსახორციელებელია, მაგრამ გაცილებით მნიშვნელოვანი
მნიშვნელოვანია და შეიძლება ითქვას პარალელურად თანაბარი მნიშვნელობის არის არბიტრაჟის განვითარება. დღეს საქართველოში ორი საკმაოდ კარგი საარბიტრაჟო ცენტრია, შესაძლოა სხვა ცენტრებიც განვითარდნენ და საკმაოდ ხარისხიანი, კარგი, კვალიფიციური არბიტრები არიან. არბიტრების მიმართულებით ჩვენ არბიტრების მიმართულებით დეფიციტი არ გვაქვს, ვინაიდან არ არის აუცილებელი ქართველები იყვნენ არბიტრები. თუ ნახავთ ჩვენ წამყვან საარბიტრაჟო ცენტრებს, აღმოაჩენთ, რომ იქ ძალიან ბევრი უცხოელი არბიტრიც არის. მათ შორის სხვა ენაზე მოსაუბრე, თურქულად, ირანულად, რუსულად, ინგლისურად, ინგლისურად გაცაუთრებით ბევრია, მაგრამ ერთი კომპონენტი რაც მნიშვნელოვანია, როცა იხილება სხვა ქვეყნის რეზიდენტის დავა, არ შეიძლება არბიტრები იყვნენ როგორც წესი ამ ქვეყნის რეზიდენტები. და შესაბამისად ამით უფრო მეტი სანდოობა. ანუ კვალიფიციური კადრები ჩვენ გვყავს რეალურად. კვალიფიციური კადრების დეფიციტი არის. კანონმდებლობაც შესაბამისია, უბრალოდ დაველოდებით დეკემბერს. შეიძლება ასე ითქვას. არა, შეიძლება არ იყოს აუცილებელი დეკემბერს რის დაულდება, იმიტომ რომ დეკემბერში ხდება მემორანდუმზე ხელმოწერა, რომელთაც ქვეყანა კიდევ ერთხელ აფიქსირებს იმას, რომ არბიტრაჟი და მედიაცია არ მისთვის საინტერესო და რომ ამ მიმართულებით რეფორმებს გააგრძელებს. მათ შორის სასამართლოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება კვალიფიკაციის ამაღლება არბიტრაჟის მიმართულებით, ამ კუთხიდან ძალიან ბევრი კეთდება და ვფიქრობთ, რომ გარემო უფრო და უფრო გაუმჯობესდება, სადაც საარბიტრაჟო მეგობრული ქვეყანა ჩამოყალიბდება საქართველო. მამის იმედი ვიქონიოთ, თუმცა მოდით არ შემოვიფარგლოთ მხოლოდ არბიტრაჟის თემით და სამშენებლო კონტრაქტებზეც ვისაუბროთ. თქვენ იყავით ერთ-ერთი, ვინც ამბობდით იმას, რომ სამშენებლო კონტრაქტების მიმართულებით და ამ კონტრაქტების სპეციფიკიდან გამომდინარე, გარკვეულწილად უფრო დიდი ყურადღება საჭირო და გამოწვევები არის ამ მიმართულებითაც. რას გულისხმობდით, როდესაც საუბრობდით, რომ სამშენებლო კონტრაქტები მნიშვნელოვანია თავის სპეციფიკიდან გამომდინარე? სამშენებლო კონტრაქტები სხვა სახის არის, გამოყოდი თქვათ ინფრასტრუქტურულ პროექტებთან დაკავშირებულ კონტრაქტებს, რომლებიც როგორც წესი იდება ფიტიკის სტანდარტული კონტრაქტების საფუძველზე, ძირითადად ფიტიკის კონტრაქტი არ იცვლება, მცირე ნაწილი იცვლება მისი და ეს კონტრაქტები არის აუცილებელი და ეს არის მოთხოვნა საერთაშორისო საფინანსო ცენტრების, ანუ სხვა ტიპის კონტრაქტებით, როცა ისინი აფინანსებენ ინფრასტრუქტურულ პროექტებს, არიდება კონტრაქტი. მათ შორის საქართველოს მთავრობაც აქტიურად იყენებს, როცა არის დამკვეთი ამ კონტრაქტებს. ეს მაღალი სტანდარტია, რომელიც კარგია, რომ მაღალი სტანდარტი ეს ორგანიზაცია 1913 წლიდან არსებობს ფიტიკის საერთაშორისო ასოციაცია და მათ შეიმუშავეს ისეთი კონტრაქტები, რომელიც გამოიყენებადი იქნება სხვა ქვეყანაში ერთნაირი წარმატებით. ამ კონტრაქტებში გათვალისწინებულია სტანდარტული დათქმა, როდესაც მეერი დავა განიხილება ICC-ის არბიტრაჟის მიერ თუ არ იქნება რაიმე ცვლილება კონტრაქტში. თუმცა ცვლილების შესაძლებლობა არის, შესაძლებელია აირჩიონ მხარეებმა ქართული საარბიტრაჟო ცენტრები და ამ კუთხით საინტერესო იქნება განვითარება. პრაქტიკაში რაც შეხვედრია არბიტრაჟზე სხვა დათქმა, ანუ ქართული ცენტრების არჩევა არ მომხდარა, მაგრამ პრაქტიკაში ქონია შემთხვევა, როცა წინა საარბიტრაჟო პროცესი, რაც არის დავების გამხდარებელი საბჭოს დანიშნა, ეს საკითხი მიუნდიათ ქართული საარბიტრაჟო ცენტრებისთვის მხარეებს. მათ შორის ერთ-ერთი მხარე, როცა ყოფილა მთავრობის მიერ შექმნილი ფონდი, რომელმაც დაუკვეთა ამ შეგვიძლია ვთქვათ დეველოპერულ მიმართულებითაც საკმაოდ მნიშვნელოვანია აღიქმეოდა არბიტრაჟი სამწუხაროდ 1996 წლიდან როცა პირველი კანონი შეიქმნა ძალიან ცუდი ტენდენციები განვითარდა არბიტრაჟთან მიმართულებით არანაირი კონტროლი სასამართლო კონტროლი არბიტრაჟზე არ არსებობდა რის გამოც მიიღებოდა უცნაური ძალიან მარტივად რო ვთქვათ უცნაური არბიტრაჟი გადაწყვეტილებები. თუმცა 2010 წლის შემდეგ როცა განხორციელდა პირველი რეფორმა და მიღებული იქნა ის კანონი რაც დღეს მუშაობს, ამოქმედა 2010 წლიდან 9-ში იყო მიღებული, სიტუაცია ნამდვილად შეიცვალა და დღეს რამდენიმე საარბიტრაჟო ცენტრია, რომელიც უკვე იმ სტანდარტებით განიხილავს დავა, რაც არის ერთ-ერთი საუკეთესო სტანდარტი საქართველოს ეროვნულ სოფლიოში. შესაბამისად, ამ მიმართულებით ნდობის ხარისხი იზრდება და ჩვენ ხვდება საარბიტრაჟო ცენტრებში სამშენებლო დავებიც, თუმცა ჯერჯერობით ბიზნესი აქტიურად მაინც არ იყენებს არბიტრაჟს. შეიძლება ამას რო ჭირდება, შეიძლება ამას ჭირდება განათლება, შეიძლება ამას ჭირდება ცნობიერების ამაღლების ნაწილზე საუბრობენ პრინციპში იურისტები ამ მიმართულებით. მე ყოველთვის ვამბობდი, რომ მე არბიტრაჟი რა იყო, უნივერსიტეტი დავამთავრე და არ ვიცოდი. ანუ იურიდიულ ფაკულტეტზე არბიტრაჟი ან ალტერნატიული დავების გადაწყვეტის მიმართულებები არ იყო სტუდენტებისთვის ცნობილი. თუმცა ნელ-ნელა იკიდებს ფეხს სპეციალური ცენტრები მუშაობენ აქტიურად ამისათვის. უმეტეს უნივერსიტეტებში ისწავლება არბიტრაჟი. ახალგაზრდებისთვის უფრო მარტივად გასაწყვეტია, მაგრამ ჩვენი ასაკი, ჩვენი თაობის იურისტებისათვის ძალიან რთულია, თუ არ ვიცით
ისეთ რაღაცა ურჩიოთ კლიენტს. შესაბამისად გამოცდილება ცნობების დამაღლება მნიშვნელოვანია. აუცილებლად მინდა კითხოთ, თუნდაც ის სამი ძირითადი უპირატესობა, რომელიც შეიძლება კონდეს არბიტრაჟს და იმას რომ მიმართო არბიტრაჟს. ჩვენ ვიცით ერთი მხრივ რომ ეს არ არის იაფი სიამოვნება და ღირს ალბათ შედარებით დიდი თანხის გადახდა იმისათვის რომ უფრო ეფექტიანად და დროში უფრო შემჭიდროებულ დროში განიხილოს არბიტრმა დავა. თუმცა აი თქვენ რას იტყოდით, რას დაასახელებთ იმ ძირითად უპირატესობად? დრო და ხარჯი ეს არბიტრაჟის ერთი უპირატესობა, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ მრავალი წლების განმავლობაში იყო ყველაზე მნიშვნელოვანი. მაგრამ დღეს გაცილებით მნიშვნელოვანია არბიტრი, ვინც განიხილავს დავას და ორივე მხარე მონაწილეობს ამ არბიტრის შერჩევის პროცესში. მეორე მნიშვნელოვანი ნაწილია განხილვის პროცედურები. არბიტრაჟი არ განიხილავს დავას სამოქალაქო საპროცესო კოდექსის მიხედვით, ის დავას განიხილავს იმ წესების მიხედვით, რაც არის შესაბამისი ცენტრის მიერ დადგენილი. შესაბამისად, აქაც უფრო მოქნილი, სწრაფი და ძალიან გამჭვირვალე პროცესი გვაქვს. კონფიდენციალურობაც ალბათ მესამე შეიძლება ითქვას, რომ არის კონფიდენციალურობა, არის ასევე მხარეებს აქვს საშუალება რომ აირჩიონ სამართალი, რომელიც სამართლის მიხედვით იქნება დავა განხილული და აირჩიონ თუნდაც ენა რა ენაზეც იქნება დავა განხილული. შესაბამისად ძალიან ბევრია უპირატესობა, რის გამოც მხარეებმა უნდა არჩიონ არბიტრაჟი დავის სასამართლოში განხილვას. მაშინ როცა სასამართლო სისტემაში ჯერ კიდევ რჩება გამოწვევები და ვიცით რომ სამივე ინსტანციაში ასე თუ ისე არ არის ბოლომდე დაძლეული ის პრობლემები, რომელზეც პრინციპში არაერთხელ გვისაუბრია ჩვენი ეთერის მეშვეობითაც, ეს არის დრო, თუნდაც ეს არის კვალიფიციური კადრები, რომელზეც ყოველ შემთხვევაში საუბრობენ კერძო სექტორის წარმომადგენლები. ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია რომ გარკვეულწილად ვიმუშაოთ იმაზე, რომ ცნობიერება ამაღლდეს და ნდობა გავზარდოთ ალტერნატიული მექანიზმების მიმართ, როგორიც არის თუნდაც მედიაცია, არბიტრაჟი და დიდი მადლობა სტუმრობისთვის და მადლობა იმისთვის რომ აყურებელს განუმარტეთ რას გულისხმობს არბიტრაჟი და რა უპირატესობები შეიძლება კონდეს მას. ლაშანოდი აქვს სტუმრობდა დღეს არბიტრთა ასოციაციის აღმასრულებელი საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე და საუბრობდით არბიტრაჟის როგორც დავის გადაწყვეტის ალტერნატიული მექანიზმის უპირატესობებზე. მადლობა ელენეს და მის სტუმარს საინტერესო საუბრისათვის. ჩვენ ელენე ჩომახეთის კიდევ ერთი ინტერვიუ გველოდება საქმიანი დილის დასასრულს ჭკვიან შენობებთან დაკავშირებით, რომელიც მან გასული კვირის მიწურულს მოამზადა, როდესაც კონფერენცია იმართებოდა თბილისში და მოდით ნახოთ ეს ინტერვიუ. მარტინ, მოხარული ვარ, რომ დრო გამონახეთ ჩვენთან ინტერვიუსთვის. მოგვიყევით თქვენი საქართველოში ვიზიტის მიზანზე. რა საკითხებზე გააკეთებთ დღევანდელ პრეზენტაციაზე აქცენტს? საქმე ის გახლავთ, რომ მე მგონი ყველა ადამიანმა იცის Bluetooth-ის შესახებ. თუმცა ცოტას თუ აქვს ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით რეალურად რას ემსახურება ეს ორგანიზაცია. კომპანიას 20 წლის ისტორია აქვს, სხვათა შორის წელს საიუბილეო წელია. ამ ორგანიზაციის უნიკალურობა იმაში მდგომარეობს, რომ აღნიშნული სისტემა მორგებულია ყველა ტექნიკურ მოწყობილობაზე, ანუ Bluetooth-ი ერგება ყველა სისტემას. ეს გახლავთ ტექნოლოგია, რომელიც აბსოლუტურად ყველგანაა. ამავდროულად აღსანიშნავია, რომ არსებობის ყველა ეტაპზე Bluetooth-ში ინერგებოდა თითოეული ტექნოლოგიური სიახლე. ახლა რაც შეეხება ჩემს ვიზიტს, მე აღნიშნულ კონფერენციას Bluetooth-ის ახალი ტექნოლოგიური სიახლის, Bluetooth mesh-ის საზოგადოებისთვის წარსადგენად ვესწრები. ეს გახლავთ ტექნოლოგია, რომელიც ქსელურ განვითარებას ეხება. ანუ ახლა ამ ახალი მიმართულების გამოყენებით თქვენ შეგიძლიათ საკუთარი ტელეფონით ასობით და ათასობით სხვა მოწყობილობას დაუკავშირდეთ. სწორედ ეს გახლავთ ის სიახლე, რომელიც იდეალურად მიესადაგება ჭკვიან შენობებს. ტელეფონის მეშვეობით თქვენ შეგეძლებათ ფაქტობრივად დაელაპარაკოთ ნებისმიერ მოწყობილობას შენობაში და ამავდროულად მართოთ ისინი დისტანციურად. ანუ Bluetooth mesh-ის ტექნოლოგიით შენობები გახდება უფრო მდგრადი და თვით ოპტიმიზირებადი. მოდით უფრო დაწვრილებით ვისაუბროთ ეგრეთ წოდებულ ჭკვიან შენობებზე და ამავდროულად ტექნოლოგიების როლზე ასეთი შენობების არსებობასა და განვითარებაში. პირველ რიგში აღნიშნავ, რომ მდგრადობა და ენერგოეფექტურობა ამ საუკუნის მიმართულებაა მთელი მსოფლიოს მასშტაბით ზოგადად. სასიხარულოა, რომ უკვე არსებობენ ისეთი ქვეყნები, რომლებმაც საკანონმდებლო დონეზე დაარეგულირეს ზემოთ აღნიშნული საკითხი. მიზნის მიღწევა კი ამ კონკრეტულ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ ტექნოლოგიების მეშვეობით არის შესაძლებელი. სწორედ Bluetooth mesh ტექნოლოგია მისცემს საშუალებას შენობებში არსებულ სხვადასხვა სისტემებს გახდნენ ჭკვიანები, ანუ შეძლონ ერთმანეთთან დაკავშირება და ავტომატურ რეჟიმში კონკრეტული ოპერაციების შესრულება. ამ მოწყობილობებს ეცოდინებათ, რომ უნდა შეამცირონ ენერგომოხმარება, ან თუნდაც შეამცირონ კონკრეტული რესურსის გამოყენების დინამიკა. ანუ ნახეთ რა გამოდის, ტექნოლოგიების მეშვეობით ყალიბდება ეგრეთ წოდებული ჭკვიანი შენობები, რაც საშუალებას იძლევა დაიზოგოს ადამიანების ფინანსური რესურსი და დრო. რა წარმოადგენს თქვენი აზრით საბაზისო მოთხოვნებს ქვეყნისთვის, რათა მან შეძლოს ამგვარი ტექნოლოგიების სრულად ათვისება და სავსებით ახალ რეჟიმზე გადაწყობა?
ეს ხადია კონკრეტულ ქვეყანაზეა დამოკიდებული. ზოგ ქვეყანაში აღნიშნული საკითხი, როგორც გითხარით, უკვე საკანონმდებლო დონეზეა დარეგულირებული. ამ დროს მნიშვნელოვანია თუ როგორია ზოგადად ქვეყნის ხედვა და პოლიტიკა ტექნოლოგიური სიახლეების მიმართ. ძალიან მნიშვნელოვანია ის წვლილი და დახმარება, რომელსაც ევროკავშირი ახორციელებს სხვადასხვა ქვეყნების მიმართ. მაინც ვფიქრობ, რომ ძლიერი უნდა იყოს კომუნიკაცია და კოოპერაცია საჯარო და კერძო სექტორს შორის. ანუ საკითხი მოექცეს გარკვეული რეგულაციების ქვეშ და კერძო სექტორის დაინტერესება და თანამონაწილეობაც იყოს მზარდი. რომ შევაჯამოთ აღნიშნული საკითხი, რა წარმოადგენს ტექნოლოგიური განვითარების ძირითად ღირებულებას და უპირატესობას? ტექნოლოგიები აუცილებელია მდგრადი ინფრასტრუქტურის განვითარებისთვის. მდგრადი ინფრასტრუქტურა და ეგრეთ წოდებული ჭკვიანი შენობები კი დღევანდელობის გამოწვევაა. ამიტომ საკითხის აქტუალობიდან გამომდინარეც ტექნოლოგიებს ძალიან დიდი როლი აქვს ქვეყნის მდგრად განვითარებაში. აქვს თუ არა კომპანია Bluetooth კონკრეტული გეგმები საქართველოსთან მიმართებით? მე აღნიშნულ კონფერენციას ვესწრები, იმიტომ რომ აღმოაჩინოს საქართველოს და გარკვეული ინფორმაცია ჩავიტანო კომპანიაში. ანუ შეიძლება ითქვას, რომ ეს არის პირველი შთაბეჭდილებების ვიზიტი, თუმცა საკმაოდ ინფორმაციული, შეიძლება ასეც ითქვას. აი ეს საინტერესო შეხვედრები იყო გასული კვირის მიწურულს განსაკუთრებით დეველოპერული სექტორისათვის. საინტერესო რუბრიკა ჰქონდა ლიკა ქარტავას ხოთეშორის ხოთშოპებს და ამ თემას აუცილებლად დაინტერესებული ადამიანები შეძლებთ რომ გაიცნოთ BMG-ს ვებგვერდზე. დღევანდელ ეთერს კი ამით ვასრულებთ. საქმიანი დილა ხვალდილით 8 საათიდან დაბრუნდება, იქამდე წინგელდებათ ქალების ნარატივი, საქმის კურსის ეთერი და რა თქმა უნდა დღის თემების გამოშვება, რომელსაც ტელე პირველის გუნდი თქვენთვის ამზადებს. ბედნიერ დღეს გისურვებთ.